მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ამერიკულ პოდკასტს. ტრადიციულად გახლავართ მისი თანაწამყვანები მალხაზ რამიშვილი, ჩვენი ფინანსური ექსპერტი და მე ზაზა კოშკაძე. განსაკუთრებული რეგალიების გარეშე აქ, მაგრამ დღეს განსაკუთრებული პოდკასტი გვაქვს, იმიტომ რომ სტუმარი გვყავს და თანაც როგორი სტუმარი. მე წარგადგენ როგორც სახალხო არტისტი და ჩემი რეგალიები შენ ჩამოთვალე. ბელა მაღლაფერიძე, ადამიანი, რომლის გარეშეც მე წარმოუდგენლად მეჩვენება ამერიკაში ემიგრაცია და მთელი ეს პროცესები, იმიტომ რომ მეც ჩამოვდიოდი, ძალიან ბევრ რამეს ვაკითხებოდი, ძალიან ბევრ რამეს მისი, ასე ვთქვათ, Facebook-იდან და სოციალებიდან ვიგებდი და რავი, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა. ხო, ანუ სწორად თქვი ზაზა. სახალხო არტისტი ვარ, ვიდრე სხვა დანარჩენი. მასე გაგვაცანე თავიდან და შემდეგ უკვე მეც ასე ვთვლი, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი პროფესია, მაგრამ პირველ რიგში უნდა იყოს სახალხო არტისტი. სახალხო არტისტი გულისხმობ იმას, რომ თავისი გამოცდილება, ცოდნა, იუმორი, განწყობა გადაიტანოს ხალხსა და ისე აღმოჩნდა, რომ ჩემი სახალხო არტისტობა უფრო პროფესიული სახალხო არტისტობა იქცა, ვიდრე იმ კუთხით სახალხო არტისტობა, რაც ჩვენ წარმოგვიდგენია. მაგას შედის ეს digital creator-ობა და თქო, და კინოში არზოს გადავღებულ ვარ და აქაც ასე დაპირდა და შესაბამისად. მე დავპირდი. ხო. იმ ჰოლივუდი ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძირითადად პროდიუსერებთან გთხოვენ მე ჩაწყობილი მაქვს. ხო და ბელას არ მოუწევს არც ერთ პროდიუსერთან დაწოლა იმისათვის რომ აღმოჩნდეს კინო ინდუსტრიაში, იმიტომ რომ ისედაც ხედავთ მის ნიჭს. ვაიმე ხო, მე ხო ესე დავიწყებ თავიდან ტროლავდი ხალხს, ვიდრე არავინ არ ცნობდა მე. უკვე ჰოლივუდში როცა ჩახვალ უკვე სტარი იქნები და არავინ არ დაგაბუნებულებს. აქეთ მეტყვე რომ იქნება აი რაღაც ხო. იქნებ მოიღოთ მოწყალება და იყოთ ჩვენთან. ძალიან მიხარია რომ მოხვედით ჩვენთან. ისეთი პერიოდია თან რა, სანამ ამ ყველაფერზე გადავალთ, რაც ხდება ახლა ბოლო პერიოდში ტრამპის მერე განსაკუთრებით ამერიკაში ზოგადად პროსტ. მან გვაინტერესებს ისიც რა შეიცვალა, უფრო შენი თვალით ჩვენი ისიც გვაქვს ხედვა აქედან გამომდინარე, რაც ვაკეთებთ რეები იწვება, მაგრამ შენი აზრით საინტერესო იქნება, მაგრამ ჯერ დავიწყოთ ზოგადად შენი ისტორიით, უფრო კარგად რო გაგიცნოთ ჩემი აზრით, ეს ყველაზე კაი იქნება ამით რომ დავიწყოთ. დავიწყოთ ამ. მე დასამალი არაფერი მაქვს. ხო. ვიცით. მე ვამბობ რომ აი საქართველოში როგორ დაიწყო შენი ისტორია, როგორ დაიწყე ეს digital creator-ობა. მაშინ არ იყო ეგ. არ იყო ეგეც რაღაც. სახელიც კი არ არსებობდა. ნო, არ არსებობდა, უბრალოდ ამიტომ რაც მომაფიქრდა ის დამარქვა ჩემო მეგობარს, მოაფიქრდა ის დაარქვა ჩემო მეგობარმა სალომე ბენიძემ. უბრალოდ ყველაფერთან ერთად. ვაიმე, სალომე ბენიძე. ყველაფერთან ერთად, კი, ყველაფერთან ერთად ღეროდი და ჩემ დაბადების დღეზე არსებობს ეგეთი ვიდეო, სადაც აი ამ ყველაფრის შემდეგ ის რასაც ვაკეთებ ხოლმე ჩემ დაბადების დღეზე, კიდევ მიკროფონი დავიჭერ და ვიფხერ, სალომე იხებდა და სახალხო არტისტი ამასობაში ეს სახალხო არტისტია. მანდედან ესა და დამერქვა. პირველი ჩემი გამოჩენა იყო 2004 წელს გამიცნო მაყურებელმა მოამბიდან. 2004 წელს? მოამბიდან, კი. იმ ეტაპზე ესე უცებ ექსტრემალურ ვითარებაში ერთადერთი ადამიანი ვიყავი, რომელიც სწავლობდა ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე, იცოდა კამერასთან მუშაობა და საუბრობდა ოსურად. შესაბამისად, ანუ ესე პირველი გამოჩენა მოამბეში იყავი. მე ეგ არ ვიცი. ხა იცი, მაგიტო. ოსური ენა ძალიან ახლობელია ჩემთვის. ხო და დედა მყავს ოსი და მოკლედ ხო. ამიტომ ესა გამოვჩდი მაშინ პირველად. მე ისე აღმოჩნდა რომ გავაგრძელე ჩემი სწავლა და ასე შემდეგ და მოკლედ უკვე ესეთი პერიოდი რო გაქვს რა, რაღაცა პროფესიულად და კარიერულად რო რაღაც სტაბილურად ხარ უკვე და რაღაცა ერთ-ერთი ევროპული ფინანსური კომპანიის ტელემარკეტინგში ვარ მოკლედ და არ ვიცი რატო ეს ამის მერე დაიწყო? ეს ხდება 2015-ში, ბოდიში 16-ში და ძალიან ჩვეულებრივად უბრალოდ ეს ჩემი ლოკალური ესე ვეძახოდით ხომ ესეთი ვიწრო ჯოუქები, უცებ ესე გაბაზრდა საიდან რომ
H&M-ის მაღაზია რო იხსნებოდა, მაშინ ისე აღმოჩნდა, რომ თეონო ბაღდავაძეს არ ეჩხუბებინო, ეს შენო მარტო გამორჩეული ვიღაც სელებრიტები დაპატიჟეო და მოკლედ ძალიან დიდი ამბები იყო, რომ ჩვენ წინა დღეს გაიხსნა და ეს აშნობის ვიღაც თბილისური ვირტუ და მოკლედ მეორე დღეს მეც რაღაცა ჩემი სოციალური სტატუსით, ხო, სოციალურ ქსელში სტატუსით გამოვეხმაურე, რომ რაღაცა მივდივარ თქო და მოკლედ ეს ვიდეო რო დავდე, უბრალოდ გადავიღე და რო დავდე მეორე დილით გავიღვიძე 50000 ნახე ძალიან ბევრი მაშინ და გავიღვიძე უკვე სახალხო არტისტმა შინაგანა და მე ისე აღმოჩნდა რომ ანუ სარკასტული ვიდეო იყო რაღაცა ისე ხაზს უსვამდი რაღაცა ამ ხარაქტერი გქონდა შექმნილი მე მახსოვს. კი, ესეთი ქალი იყო, რომელსაც ხო ეს პერსონაჟი იყო ქალი, რომელიც მივიდა შედერის გახსნაზე, რაც ქონდა კარგი ჩაიცვა და ვერაფრით ვერ ხვდებოდა ეს ხალხი რატო არის მაგაზე უკეთესი და ამარა დააშავა. მერე უკვე ანუ აი ეს რომ დავამუღამე მოდი ესე ვიტყვი რომ დავამუღამე რომ ხალხს ეს მოწონს ხო მეც მომეწონა რასაკვირველი მერე უკვე შევქმენი სხვადასხვა პერსონაჟები მაგათ ქალი რომელსაც ეკითხებოდა თქვენმა შვილმა არა ქალიშვილი რომ მოიყვაროს და ამაზე ვიცი ხო რა სისულელია რაღაცა და ნუ ესეც ახლა ნახე როგორ მე მყავდა რუსეთუმე ქალბატონი პიანისტი რომელიც ამბობდა რომ თქვენ რაღაცა DJ ზაკუსკა როგორ არ გაგიგია და ხო ეს ანუ რას ყველაზე მთავარია ყველაზე ძალიან რაც მისწორდებოდა ხალხს ეს ჯეროდა და მაშინ ჯერ კიდე არ მიცნობდნენ ახლა რაც დავდო ყველა მიხვდება რომ ხუმრობა გა მაშინ არ მიცნობდნენ ანუ ძალიან სერიოზული სოციალური მსჯელობა მიდიოდა იმასთან დაკავშირებით აი ეს ქალი ნახეთ რა სიძახის აი ესეთი ქალების გამო და ეს ძალიან მომწონდა, იმიტომ რომ ჩემ პერსონაჟებზე ხალხი ლაპარაკობდა. მე რომ რაღაც მე ვტროლავდი, მაგრამ რეალურად ეს პრობლემა როგორც არის, რომ ხო, მშობელი ერევა შვილის პირად ცხოვრებაში და თulis რომ თემასაც ეხმიანებოდა ხო.ასაკვირველია, მე იყო უკვე მარიხუანის ლეგალიზაციაზეც ასევე რომ რაღაცა ვიღაცებრივ დაიჭირეს და მთელებები, ამასაც ესე გამოვეხმაურე და ამაზეც იყო საუბარი, უნდა იჭერდნენ თუ არა მარიხუანას რაღაც მცირე დოზის გამო ხალხს. მე იყო უკვე სუხიშვილება, როცა უკვე თანამედროვეს და ამაზეც ატყდა ამბავი როგორ შეიძლება ქართული ცეკვა სხვა უნდა შეეხო და ამაზეც მქონდა ჩემი ესეთი სოციალური სარკაზმი თუ რა ვიცი რა სოციალური იუმორისტული კომენტარი ხო და ძალიან მიხარდა მე ვთვლი რომ გარდა იმისა რომ მეც მეცინებოდა და ჩემს მაყურებელსაც მაგ პერიოდში აი ის პრობლემა არა როგორ საკითხები სოციალური საკითხები ესეთ სატირულ იუმორისტულ ჭრილში განვიხილავდით ხოლმე და ხალხი ხვდებოდა რომ ეს თლად ისეც არ იყო და მე მე უკვე ისე აღმოჩნდა რომ აღარ მქონდა მაგის 2004-ში 50000 კაცი იყო ხელმოწერილი 4-ში არა 4-ში Facebook-ი არ არსებობდა ეს ხდება 2018-ში 4-ში ნოემბერში იყო პირველი მედია პრეზენტაცია მოხდა ხო და მე ანუ არ მართლა 50000 არაზოს არ მქონდა ესეთიანად ხო და მე ხო რაღაც ისე აღმოჩნდა რომ ну მაინც გონია სადღაც ვიწრო ბაბლში დავრჩი ბოლომდე რაღაცა ვერ გავიტყვი რომ ბევრი დღემდე ვერ გავხობ ჩემი არა დღემდე ვერ იგებენ ჩემი იუმორს ცოტა ანუ ვერ იგებენ არა ნახე ადამიანი თუ ვერ ხვდება რომ იხუმრეს ესე იგი ის ხარაქტერი არის 100%-ით იდეალურად გაკეთებული ეგ კომპლიმენტია ეგ არ ნიშნავს რომ ვერ იგებენ თუ ბრაზდება რომ ფიქრობს ესე იგი ფიქრობს რომ შენ მართლა ამბობ ამას აი მე არ მყოლია შენი არის პროდიუსერი, იმიტომ რომ მე ხო ეს როგორც კი მივხვდი რომ ეს ხალხი რაც ვერ ხვდება, მე საკუთარ თავში ვყავ პრობლემებზე, მოდი კაი ჩვენთვის გავაგრძელებ პოსტს. მე ძალიან ხშირად მახსენდება ხოლმე ის მე უნდა ვიხუმრე ხალხო. ხო, ეგ უნდა თქვა. კი, მეორე ვაკეთებდი ხოლმე, გახსოვს, ანუ მეორე მესამე დღეს ყოველთვის ხსნიდგება, მეგობრებო ეს ჩემი ადრე უფრო ვიყავი ესეთი აქტიური, მაგრამ ხა რაც აკეთ რომ რამდენი ხანია რა ხო? ამერიკაში ჩამოვედი 2019 წელს. ჩამოვედი აი დღეს ხა მეუბნებოდი წელს მაგას, რომ მე რო ჩამოვედი თქო, თქვენერი კომპანიები არ არსებობდა, რომელსაც შევეკითხებოდი იმას, რომ ჩამოვედი რატო? აი მანანა მაისურაძე იყო მოსული BMG Media მოვიდა და გააკეთა გადაცემა საქმიანი ბელა წამოსვლის წინ და ნუ მაგას საცხობი რო გქონდა. ხო, ეს კიცალკი ამბავია და მოკლედ ისე აღმოჩნდა რომ ვაპირებდი რომ აქ გამეკეთებ, თორე ერთ დღესაც იქ რო ავიღე გრანტი, მე ხო ჩემი ჯიბიდან დარბის არ ვიხდი და მოკლედ დავწერე პროექტი მივიღე გრანტი როგორც სოფელში მაცხოვრებელმა ქალმა და როდესაც გავაკეთა ეს საცხობელა ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავდა უკვე იუმორისტული ვიდეოებიდან გამომდინარე ამერიკის შეერთებულ შტატებში და აქაურ სოციალურ ჯგუფებში. როგორც კი გავხსენი საცხობელა, დამხვდა პოსტი
რომ ჩვენმა ბელამ გახსნა საცხობელო და ამ დასხობა კომენტარები და ჩვენთვის უცნობი სიტყვები როგორც არის რომელ ბრაიტონზე დეიოფი უნდა ავიღო ეს გოგო ძალიან მიყვარს უნდა ვნახო და ესეთი რაღაცებს მივხვდი ბრაიტონი რა ამერიკაში არ ვიცი რატო ეგ ამერიკის ჯგუფში დაიდო ჩვენ ამერიკაში დაიდო გიორგი დადა რომ ჩვენმა ბელამ გახსნა საცხობელო და ავტომატურად ხალხმა ჩათვალა რომ უცებ ჩამოვედი და გავაკეთე საცხობელო და არიქა დეიოფი რომელი ბრაიტონი ეს ხომ ჭამს მე როგორც შინაგანად მეწარმეს და ვიფიქრე რომ მეთქი მოდი მაგის დედაც ვატირე ღვიზა მქონდა ჩამოვედი და დავიწყე გაკითხვა რომ აბა პარტია ხა რომ მოვედა ბრაიტონზე რომ ამ ხელა ბიზნესი უცე გაქვთ ხა დღემდე მომყვება ეგ კომპლექსი რომ ქართულს არ შეიძლება რომ დიდი ბიზნესი კონდეს სადღაც აი არ ვიცი რატო ასე დამოკომპლექსად როგორც კი ვიკითხე რომ როგორ შეიძლება რომ გავაკეთო საცხობი ну ესეთი ამბავია რომ ესეთი ჭირდა პრობლემები ну ჯერ ჩემთვის უცნობი სიტყვები როგორც არის social work-ი კომპანია fire department-ის ნებართვა food protera მოკეთ სადღაც მოკეთ 9 მილიონზე რა ვედით მე ვთქვი რომ ჩემი სახლი ნატახტაში ამდენი არ ღირს მოდით მეტი სხვა აქტივი არ ჩამომყვა არაფერი ხო და მე ყველაზე ირონიული ის იყო რომ ამ ამბიდან 1 წლის შემდეგ ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი მე პატიჟება საკუთარი რესტორნის გასაზე ბელა მოდი რა ჩვენი რესტორნის გასა რა თქმა უნდა კითხულობ აბა რა დაჯდა არაფერი უბრალოდ შეგიძლია ბიზნესი იყიდო დამეთახმეთ ხო დამეთახმეთ თუ შეიძლება შეგიძლია უბრალოდ ბიზნესი იყიდო რომელსაც აქვს ეს fire department-ის ცნობას და ყველაფერი და გააგრძელო ქვია საცხოგელა და არ ყო საცხობელა ძნელია ხო მაგრამ რეალურად ხო არ ჭირდება 9 მილიონი ანუ შეიძლება მოკლეს შემოკლო ეს გზა ხო შემოკლო ბოლიკი არა ყიდვა კი არის მოკლე გზა მაგრამ ერთიან ფულს თხოვლობს რა ის ხალხი ხო ანუ იქნებ გონდა გასო შენ მითხარი ხო და ანუ არ გეწელება ეხა ერთ წელზე ეს ლიცენზიები ვიღაცას ეგრე აწყობს თუმცა მაგალითად ვერ შეცვლი ვერაფერს აი იქ ეხა აი აქ იხსნება ჩვენ გქონდა ნაკირავები მრავალენოვანი ის გქონდა ტაქსების სერვისი აქ ორითვეთ და ეხა იყო მოსული რამდენიმე დღის წინ ეს pre-inspection-ი მაგაზე რაღაცა შეცვალეს უბრალოდ ანუ როგორც იმან დაადეკლარირა სად რა აყენია სისტემა იმას ვერ ეხება რომელი გაზი სად გაზდა რაღაცა fire department-ში ეს ყველაფერი არის და ამათ გამოცვალეს რაღაცა და ერთი ეხება ის რაღაცა ამათ წელი გავიდა რაც აკვარ და აი ხო დღემდე რომ უყურებ ხომ სადმე რომ გავიყო ყველა ბოროშია fire department და სულ ახსენდება რომ აი ჩაბოვედი რაღაცა fire department-ი არსებობდა რომლის ლაისენსის თუ არ მქონდა საცხობელოს ვერ გავხსნიდი რა მე მაქვს ლაისენსის მიცემის fire department არა ხოდა იღაცა აი ეს სერვისი გვაქვს სხვათა შორის ახლა რამდენიმეს ვახსნევინებთ აქ ბრაიტონზე და მაჰეტენზე საკვები ბიზნესის ხო ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ლიცენზიების აღება და რაღაცები ეგ ლიცენზიების აღება fire department-ი და ყველაფრის მოგვარება საერთოდ რაც food protection-ი და სერტიფიკატი და ყველაფერი აბსოლუტურად ალკოჰოლის ლიცენზია ყველაფრიანად ეხმარებით და ეხლა რამდენი ისე მაინტერესებს შევა ჩვენი პოდკასტის თემა არის მაგრამ ალკოჰოლის ლაისენსი მართლა მილიონები ღირს არა ოფიციალურად ღირს $5,000 დაახლოებით და აღებადია ნიუ-იორკში სიტიში პრობლემა არ არის ვაუ აი ესე გვესვე აი ცოტა პრობლემაა ინფორმაციის ნაკლებობა გვაქვს ემიგრაციაში და მაგიტო წანებარათი უნდა ან მოქალაქეობა და good character უნდა იმასაც და ყველანაირში საკეთებენ გადამოწმებას ხო დამწვანებას background check საკეთებენ background check-ი credit check-ი ისა და თუ ყველაფერს აკმაყოფილებ არ არის პრობლემა ორი ბორდი არის იძლევა ერთი ადგილობრივი ერთი ცენტრალური და შტატის და არის ლაისენსები კეთდება. და რატო არის ესე გაბაზრებული ასე ვთქვათ რომ $1,500,000 იჯდება? ზოგიერთ ქალაქში არის ეგრე რა, ჯერსიში, ჰობოკენში 2-3 მილიონი ღირს, ეგეთ ქალაქია 60,000 მაცხოვრებელია. და კანონში უწერიათ რომ 3,000 კაცზე ერთი ლიცენზია უნდა იყოს. არის 20 ლიცენზია სულ ესე იგი. ახალი არ გაიცემა, მარტო ძველი უნდა იყიდო. ძველისგან ყიდულობდა ღირს რაღაც 5 მილიონამდე არის. მასიტიში არ ყოფილა. ხო ეგ არის ინფორმაციის ნაკლებობა, ისევე ამ კითხვას პატარა ქალაქებში უფრო რთულია, პატარა მოსახლეობები. მეგობრებო, ნუ გადაიხდით $1,500,000, მოდით ჩვენთან და გასწავლით როგორ ხდება. კომპანიის ზუსტი დასახელება არის? Remgrows FinCorp.
თუმცა ჩვენ ბევრი პლატფორმა გვაქვს, არსებობს State Access ქართულად და ასევე Native Tax Pro და კიდე ანუ აპლიკაციებს ვაკეთებთ, რომლებიც ბევრ ესეთ სერვისს დაფარავს რა დროთა განმავლობაში, ასე რომ ძალიან საინტერესო წელი ელოდება ხალხს. და კიდე ერთი პოდკასტის გარეშე კითხვა მაქვს. აი ჩვენ ხო ეგეთ თვისება გვაქვს ქართველებს, რომ ბოლოში მე ასეთი ვარ სამწუხაროდ სხვაზე არ მაქვს საუბარი საკუთარ თავზე, რომ ბოლოში უნდა მივიყვანო ყველაფერი. ანუ ხართ მზად ამისთვის, ანუ რა იმაგრე ვიღაცამ დაგერგოს ხვალ რა კი, ეხლა ჩავუშვით ექსპრეს კვირეულის სერვისი გაგას. ეხლა ჩვენთან ძალიან ბევრი ხალხი მუშაობს. ეხლა კვირა დღეა და ნახავთ აქ 10 კაცის, მაგრამ ჩვეულებრივ 20 კაცი სულა. ანუ არ უკეტავთ რა ოფისს ვამატებთ. ძალიან კარგია. და ტრეინინგებულს კვირას ხოც გაბაზრებულია ესე ამერიკაში კვირას უნდა დაურეკო რაღაც, მაგრამ რაცა ბოლო კვირა როცა არის, ეგ ძალიან კარგია. 8 საათამდე ნებისმიერ დღეს. ჩვენთან. კი, შეიძლება 10-მდეც შეიძლება 10-მდე. აქ ბოლო კვირა შეიძლება საღამოს 10-მდეც იყოს სერვისი. ასე რომ რამდენიმე კაცი პასუხობს ტელეფონს, უამრავი ადამიანი აკეთებს ამ ტაქსებს და ჩვენ ძალიან კარგად არის და ორგანიზებული თვითონ რომ ვინ რაღაც არის სტაფი რომელიც მიიღებს ინფორმაციას მე ხო სწორად აკეთებენ და თვითონ უკვე შეთანხმებით რა ამას CPA ხო CPA არის certified public accountant ყავს სერტიფიცირებული ხალხიც ყავს რომელიც ამ სერვისებს აკასცემს ესე ვთქვათ რა ვაკეთებ ყველაფერს ამ ბუღალტერიას AR-ში წარმომადგენლობას და tax relief ანუ გადასახადების შემცირების სერვისს და მომსახურებას ამხრივ შემცირების ფაქტი ლაპარაკი არის იმაზე რომ დაჯარიმებული ხალხი მოდის უკვე ჯარიმით ხელში და ველაპარაკებით ამათი სახელით აერეს რომ შევსუბუქოთ ზოგი რაღაცა გავაუქმოთ ზოგი გავანახევროთ და რაც გადაუდებელი და ურიდებელია იმის გაუწილვადოთ და რაღაც $100 იხადოს და არა ერთბრაშად გადაიხადოს. Extension-ი არის გადადება. უბრალოდ ანუ ეხლა თქვენ ვერასწრებთ რაღაცას, ვერასწრებთ. ერთი რაღაც როგორც საიმიგრაციო პარალეგალმა აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ აი ხშირად მეკითხებიან ხოლმე როგორც არის ტაქსებსაც ხო არ აკეთებ და ჩვენთვის ეს წარმოუდგენელია, რომ ადამიანი რაღაცას აკეთებდეს და პარალელურად ტაქსებსაც ესერთი და მეორე რაღაცა აუცილებელია თუ არა ტაქსების გადახდა და რამდენად მოქმედებს საიმიგრაციო საქმეს და მინდა ვისარგებლო ამ პლატფორმიდან და კიდევ ერთხელ თქვა, რომ ტაქსების გადახდა არის აუცილებელი მიუხედავად თქვენი საიმიგრაციო სტატუსზე ხო ასეა რა ანუ მნიშვნელობა არ აქვს მოქალაქე ხარ თავშესაფრთხოზე ვერა მწვანებარათი გაუსწრო რაღაცა საერთოდ რა არ ეხებოდეთ მეცაც ვიტყვი რა აირესი განსაზღვრავს ამერიკის მაცხოვრებელს და ტაქსი გადასახადის გადაყრდელ ვალდებულ ადამიანად ნებისმიერ ადამიანს რომელმაც იცხოვრა ამერიკაში 180 დღე ბოლოს 3 წლის განმავლობაში საიმიგრაციო სტატუსისგან მიუხედავად შეიძლება ჩამოვიდეს ტურისტი იყო და არჩა უბრალოდ 180 დღე ერთხელ მეორეჯერ მესამეჯერ და ამერიკაც თხოვს გადასახადების გადახდას. ხო, თulis რო რაღაცა ეს 6 თვე ეს არის ისდენი რომ უნდა გადავხადო გადასახადი. ხო, იმიტომ რომ მაშინ როგორ ცხოვრობდი. ხო, იმიტომ რომ არის ეს ახლა ჩვენ დონის შემოსავლებს ეს არ ეხება, მაგრამ ამით როგორც ეთყობა სარგებლობს ამერიკა უფრო, როცა გადასახადს ახდევინებს ძალიან დიდარ ხალხს რა, 100 მილიონის და მილიარდერებს. არ მგონია რომ ვიღაც მილიარდელი 6 თვე ამერიკაში ისე იყოს რომ ფული არ გააკეთოს. ხო. და როგორც ეთყობა ესეა და ამიტომ განსაზღვრულია ესე რომ საიმიგრაციო სტატუსის მიუხედავად 180 დღე თუ იცხოვრე ამერიკაში ვალდებული ხარ წარადგინო გადასახადები და ეგ არის ესეთი კი აუცილებელი იმიგრაციის აი კაი ინფორმაციის ნაკლებობა რა იყო მოყევი რა სირთულეები გქონდა რომ ჩამოხვედი რომ ჩამოვედი კუჩი მომყვა კორონა აი ეს იყო დიდი პრობლემა 19-ში ჩამოხვედი 19-ში ჩამოვედი რომ მივხვდი რომ უკან აღარ ბრუნდებოდი და ვეღარ ბრუნდებოდი ზუსტად ესე შემომხვდა კორონა მაგრამ რაღაცა იცი აი ცხოვრობ ხოთა შორის ეს ვუყურებ ჩემს რა სიმბოლურია რა პირველ სადაც გადმოვედი ვუყურებ და
და ასევე სიმბოლურია რომ რაღაცა ჩემი მანქანაღენია ეხლა ამ სახლის ქვემოთ, იმიტომ რომ რაღაცა მაქვს ჩემს საკუთარ თავის ვედრებ. ყოველთვის ესე ვარ, ყოველთვის ვედრები საკუთარ რა თქმა უნდა. ჩემი თავის წარსულ ვერსიას ხომ რომ ვიღაცა ეს მილიარდს ორ დღეში თავს მოვიკლა ვიღაცა ძალიან მაგარ ტიპს რომ შევედარო, რომელსაც აბსოლუტურად სხვა გზა აქვს გავლილი. ბუნებრივია ვედრები საკუთარ თავს კომპლექსები ესე. აქვთ ხო აბარა და მე გონეთ საცხობელა უკვე იქ და ისეთი უნიკალური გამოცდილება აქ ჩამოდის ხალხი რომელიც საერთოდ შეხება არ ქონია და ყველას საცხობი უნდა აქ მე პირველი ვიყავი ესაც მოუნდა საცხობი 6 წელს თან გამოცდილი იყავი და არა არის ხალხი რომელსაც უბრალოდ არ ქონია ეს გამოცდილება და მე ცოტა რთულია ეს ჩვეულებრივი ზარი იყო ჩვენთან რამდენიმე ვიცი ხუმრობდით რომ სტანდარტული ზარი იყო სტანდარტული ზარი რა იყო ის მინდა რასაკეთებთ ეხლა ვარ უბერზე და მინდა გახსნა საცხობი ანუ სულგებია ქართულ საცხობებთან და მაგიტომ მაგრამ აი რაღაცა ხო ცოტა ბევრი გაიქცა 65 ობიექტი არის ქართული უკვე ნიუ-იორკში 65 მე მგონი რომ 10 და ალბათ 10-ის ჩამოვთვალე არა ნიუ-იორკი ბრუკლინი და ისე იმ დღეს იყო შეკრება გაილენდიან ქვისე ყველა შეკრება იყო ქართული რესტორნების და თქვენს 65 იქ იყო 30 რესტორნის წარმომადგენელი და სხვა ჩვენს კარგი ინფორმაცია რაღაც Georgian Food Festivals გეგმავენ. ანუ კაი რაღაცა შეიძლება იყოს. მე წავალ მე ხო ცნობილია. მუსლის მონა ვარ ცნობილი და სუდაი ვიწყეთ ახლა ისე მაგი მინდოდა მეკითხა ეს საცხობის გეგმები. არა არ დამვიწყებია არა აი ახლა როგორ ჩვენთან კიდე ეს ანუ ხა მე აქაურ ამბავს გეტყვი ჩვენ სფეროში რა ხდება პარალეგალებში როგორც წესი ესე პარალეგალები მე აკეთებ ხოლმე რესტორანს და მე ესე მიწევს ერთ-ორ წელში მიწევს რა და ხო არა მოხოთ მე თავიდანვე მინდოდა და რაღაცა ისე გამოვიდა რომ მე სამში უნდა გაიარო მას ჩამოვედი ფილმის გადასაღებად და მომიწევს რაღაც გზა გავიარო მეც და მე მიყვარს ჩემი გზა სხვათა შორის აი ძალიან მეცინება ხოლმე არის არ ბრაზდები რა თქმა უნდა იმაზე რომ ბოლო პერიოდში აღარ უკვე იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ხალხიც გაიზარდა ზოგი მიხვდა რომ ეს აღარ მუშაობს ჩემზე და ძალიან ხშირად ვაწყდებოდი ხოლმე ჯერ ვერ ხვდები რატო უნდა მყავდეს ჰეითერი იმაგას ვერ ვიგებ რომ მე ხო რაღაცის ბლოგერი არ ვარ ტიკტოკერი არ ვარ ჩემთვის რაღაცას ფეისბუქზე ვაჭყაკუნებ ვერაფერ ხვდები რატო უნდა მყავდეს მაგრამ ვინც ყავს ის ყოველთვის ცდილობს ხოლმე და მე არც ადამიანს არც სიმბოროტე გამიკეთები არც რაღაც გამიუბედურები არაფერი ერთ-ერთი ჩემი პრობლემა არის რომ ბებიასთან მუშაობდი მეტი ნაკლი ადამიანებმა ვერ მიპოვეს რომ თავის დროზე როცა ჩამოვედი და ხო ტურისტული ვიზით არაფრის საშუალება არ მქონდა რომ გამიკეთებინა უნებრივია რომ არ ვიცი ხა ვინ რისთვის ჩამოვიდა მე არ ვიცი მე ვიცი მე რისთვის ჩამოვედი მე ჩამოვედი ფულის საშონელად იმისთვის რომ მიმდინარე ფინანსური პრობლემების გამკლავება ახლა ისე აღმოჩნდა რომ მე და მევალა სახში და მე ვყოფილიყავი გადაბერი ვის თავის თავზე აიღებდა ამ ფინანსურ უზრუნველყოფას და რაღაცა ფეხზე დადგმას როგორც ხშირად ხდება ხო მატრიარქალურ საქართველოში და მე ჩამოვედი ამიტომ შესაბამისად მე როგორც კი ჩამოვედი აეროპორტში დავტოვე მთელი ჩემი ამბიციები აბსოლუტურად ყველაფერი ერთ-ერთი რაც არ გავანურე და დავტოვე იყო ის რომ ჩემი მიზნები რისკენ მივდივარ ეხა შესაბამისად რაც გამოჩნდა სამსახური არასდროს არ არსებობს რამე ეგრეთ წოდებული დამატებითი სამსახური პადრაბოტკა პრინციპში ახლობლები ვართ ვიტყვი ხო პადრაბოტკას რასაც ვეძახით ხო მიხვდებიან ჩვენი ემიგრანტები ხო და აი არ არსებობს ყავის მომდუღებლად მიმუშავია ღამის ცვლაში რაღაცა ქვევით რომ არალეგალური კაზინოა და შენ რო აქედან ესეთი ვისკები უნდა ჩააწოდო იქ ებრაელებს მაგაზე მიმუშავია ამაზონზე მითრევია ბრონქსში ბოთლები არ არსებობს ადამიანი ვინც ამერიკა და მითხარო აი ჩამოდი შემცვალებებოსა და მე ვუთხარ რომ ან სადმე სხვაგან მივდივარ ან რაღაცა ჩემი პირადი გართობის გამო ვიღაცა დაბადების დღეზე წასვლის გამო რესტორანში წასვლის გამო რამე სამსახურზე უარი ვთქვი არა ყველგან მუშაობდი ნათხოვარი მანქანით მე რაღაცა ناقიდი მანქანით და ახლა უკვე ცენტრიდან გამოყვანილი მანქანით ამიტომ მე ვეჯიბრები და ვედრები საკუთარ თავს რომ რაღაცა როგორ მოვედი აქამდე და აი აქედან 2019 წლიდან 2025 წლამდე მე ვერ ვიპოვი ადამიანს რომელმაც ამიღო და გადამდგა იქ სადაც ეხა დგავარ ანუ ჩემით გამოვწვერი და ჩემით მოვედი აქამდე ანუ აი რაღაცა დიდარი
მეგობარი ან მდიდარი ქმარ, რა თქმა უნდა, სამეგობროში გამიმართლა, გარშემოყოფ ადამიანებში გამიმართლა, მაგრამ ისე რომ მე ხა ფეხი ფეხზე მქონდა გადადებული და უცებ 2019-დან 2020-ს არა, ჰეიტერი ისეთი მოვლენა არის. მაგას მაბრალებენ, მაგრამ social presence ყველა ვარიანტში ვიღაცას გააღიზიანებს. არ არსებობს, რომ ადამიანი მithumetes თუ რამეს აკეთებ, ყველას მოწონდე. და ზოგადად უბრალოდ სოციალურ ქსელს ახასიათებს ეგ, რომ ყველაფერი რაც ნეგატიური გაქვს, ადმე უნდა დაახარჯო, იმიტომ რომ ეს ფარდა რომ იქ არ ხარ ეხმარება რა, თავისუფლებს ადამიანს, უცებ მოგაყრის რაც თავში აქვს. მეც მინდა ხოლმე რომ დავხარჯო. შესაბამისად, მე როგორც პრობლემა მე ვიხარჯები როგორც ბელა მაღლაფერს. ეს მსიამოვნებს. ეხლა წამით, მეც ძალიან ბევრი მიგროვდება სათქმელი. არა, რა შეა საქმე იცი, ნიჩს არ არის. მე როცა მაქვს რაღაც სათქმელი, მე მინდა რომ დავიცალო. შევდივარ ჩემ პირად გვერდზე, რომ სხვა მეტი 40 წლის განივარდა ცხოვრებაში ეს მეორე კოდი არ გქონია. შევდივარ ჩემ გვერდზე ვიცლებ და ეს მსიამოვნებს რა რომ მე როგორც ბელა მაღლაფერიძე ისე ვიცლები. ეხლა მე რო გავაკეთო რაღაცა fake account-ი გელა მაღლაფერიძე იქ დავწერო რაღაც იცო ვერ დავიცლები არ არსებობს იმიტომ რომ მე ბელა მაღლაფერიძე ვარ და მე უნდა დავწერო თუ რამე მაგ სათქმელი ვიღაცისთვის ზოგი ენერგოვამპირია თუ გააბრაზებს სხვას მაგით აი ხო მაგით შვიდდება მაგით წყნარდება თუ გამოყავ პრობლემა აი წარმოიდგინე როგორი პრობლემა უნდა გქონდეს თავში რომ ისეთი სათნო საქმიანობა როგორიც არის მოხუცის მოვლა ხო ანუ რეალურად თან ხო სათნო ხა ესეც ვეძახით არ მინდა რომ რომანტიზება გამომივიდეს ხა როგორ შეიძლება რომ სხვა ადამიანთან ერთ ოთახში ცხოვრება მისი რაციონით კვებაში გულობს უმშავია რაღაც კონკრეტული სარწმუნო რაღაცა ესეთ ადამიანებთან რომლებსაც თავისი განსაზღვრული წესი აქვთ კვების და შეც უნდა გინდოდეს და რაც უნდა ტოლერანტულები იყვნენ შენი სარწმუნოების მიმართ უბრალოდ ვერ გარეცხავ იქ შენ საჭმელს ხო აქედან გამომდინარე ეს როგორ თქვა რა ხა მარტივია და ამის რომანტიზება არაფერ არ შეიძლება მაგრამ სხვათა შორის მაგასაც ხშირად მაბრალებენ ხო რომ ემიგრაციის რომანტიზებას ახდენო ემიგრაციის რომანტიზებას კი არ ვახდენ ანუ ჩემი ბრალდება გენიალ ემიგრაციის ჩემი ხედვა მაქვს ახლა მაქვს ორი ვარიანტი ეს ხო რეალობაა ხო რეალობა არის ერთობსაც ვერ გავექცევთ სხვა სიმართლე არ გვაქვს ვართ მე და არის 90 წლის ამერიკელი ქალი რომელსაც აქვს ფული და თუ კარგად მოული რაღაცა შენს კარგად იქნება და ის კარგად ეს არის რეალობა მორჩა ეხა მე მაქვს ორი ვარიანტი ერთი დავდგე და ვიტირო და გამოვიტირო რომ აი მე საქართველოში ვიყავი ულამაზესი უკარგესი პიროვნება ჩემი შესაძლებლობების და ინტელექტის მქონე ადამიანი ეს მაქვს ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტი მაქვს ის რომ გავაკეთო ჩემი საქმე ამაში ავიღო ფული და აი ის რაც მინდა რომ დავიხარჯო რაღაცა ესა გადავიტანო ჩემს იუმორისტულ ჭრილში ისე რომ იმ დღეს გადამხდარი ამბავი ჩემს თავს მივაწოდო ამ ხალხს ისე რომ ამათმაც მეც გავიცრინე ხებთ რომ მე ყველაფერში ვცდილობ რომ დავინახო დადებითი და რაღაცნაირად დავწვევი აი ეს ჩემი დღე რომ გავატარო ამ კომენტარებთან ერთად რომ აი ეს მე ჩემთან ეს იყო ვიღაცა თავისი მოყანო ორი ვარიანტი მე ვირჩევ ამას ეს არ არის რომანტიზება, ეს არის თვითგადარჩენა. იმიტომ მე რო ეხა მართლა სერიოზულად დავჭდე და გავიაზრო რომ საით ორი შვილი მყავს დატოვებული. არა სამეგობრო, ორი მეგობარი გავასვენე, ხო გითხარი არა. დღესაც აი ჩვენი მეგობარი გარდაიცვალა და აქედან ეს ყველაფერი მე რო გავიაზრო და ამ რეალობით ვიცხოვრო და ამას შევხედო ისე რომ გრამი იუმორი ხარ გადაცოლებაზე არ მინდა რომ თქვა მაგრამ მასოგად რეალობაზე რასაც ვაკეთებ ყოველ დღე მე გავაფრენ არ ვიცი სხვის მე არ შემიძლია მე ახლა რომანტიზებას რაც შეეხება მე თვითონ ვახდეთ შეიძლება ვთქვა რომ მე ვახდეთ რომანტიზებას რატო ამიტომ გქონდა წინა პოდკასტებში ამაზე ლაპარაკი რომ ხალხი ჩამოვიდა ხალხი ფულს შეულობს რეალურად რა ის ხალხი ნაწილი გუმუშევარი იყო ნაწილი სოფელში ცხოვრობდა და იქ არ იყო სამუშაო არ იყო შემოსავალი პრობლემებს გამოექცა თავისთავზე აიღო რისკი ხო გადმოკვეთა ოკეანე და ესენი არიან გმირები ამერიკაში ძალიან დაფასებული პირველი თაობის ემიგრანტები ყველას კი უწგიდია კედელზე ბაბუჩემის ბაბუის ბაბუა რო ჩამოვიდა აი ესე გამოიყურება და რაც უფრო ღარიბულად გამოიყურება და რაც უფრო ცოტა თანხას იტყვის ამას 33 ცენტი ქონდა ჯიბეში ან რაღაც $2 ქონდა ან რაღაცა მით უფრო გმირია ისა
ემიგრანტების კულტურა. ვიტყვი რომ გმირია, იმიტომ რომ დღეს უკვე რაღაცას მიაღწია იმ ხალხმა და დიდ სასახლეში რო ცხოვრობს იმი შვილი. აი მის დამსახურებაა. ეს არის ახლა ეს ქართული ემიგრაცია დღეს. ის გმირები, რომ გმირებს ეძახიან ისინი მისის ბაბუებს, რომლებიც ჩამოვიდნენ აქა. ჩვენ მაინც უკან ეხლა ეგრე არ დაბრუნდებიან, სად უნდა დაბრუნდნენ? აი ჩვენ მაინც კიდევ უფრო ცალიფეხი ჩვენ არ ვიცით ისინი რას ფიქრობდნენ, აპირებდნენ უკან საბრუნებას თუ არ აპირებდნენ. ზუსტად ესე ამბობდნენ შეიძლება რომ როგორც კი შვილება და რო დავაგროვებთ ფესვები როგორი ემიგრანტის ბედი ეგეთია რა. დროის აღქმა გეცვლება ზოგადად. და არასდროს არ არის ის დრო როცა დღეს უნდა წახვიდე ეგ დღე. სხვა შეიძლება ზეთი ნაწილიც იქნება, როგორც მე ვარ პირადად, რომელიც ჩამოვიდა და ჩამოვიდა. ვიცოდი რომ ჩამოვედი და თავიდანვე იცოდი. მეც ეგეთი ვარ, მეც აქ ჩამოვედი და ჩამოვედი და არა იმითი რომ იქ უნდა დავიმარხო და რაღაც ისულელები. იმინა აუჩა, მიყვარს საქართველოს ძალიან, მაგრამ ვფიქრობ რომ საცხოვრებლად ეს ქვეყანა აუჩა რომ წამოვედი, იმიტომ რომ იმიტომ ამაზე ბევრი გულაპარაკება თუ აქვს რაღაც. აი როდის ვფიქრობ ხოლმე რომ როდის იწყებ დღეს ფიქრობდი რა მიუხედავად იმისა რომ წინასწარ არ მქონდა განსაზღვრული და რაზე უნდა გველაპარაკა მე უბრალოდ ჩემთვის ვფიქრობდი და რას მივხვდი იცი რომ როდის იწყებ აი ამ ყველაფერს გაანალიზებას რა გადაახდა რა გიღირს აი რაღაც აწოდ სასწორს უიჭერ ხელში რა რომ მიღირდა არ მიღირდა და რას მივხვდი იცი რომ აი ის გაჭირვების პერიოდები რაც მქონდა მონატრების ოჯახის მონატრების შვილების მონატრების ყველაფრის მონატრების უმუშევრობის კორონა დაემთხვა რომ ჩამოვედი 2 წელი ქვეყანა იყო გაჩერებული და მეც აი ხო არც მუდმივი სამსახური სულ ესეთ ავდავდი აი ძალიან მიჭირდა და მაგ პერიოდში არ მიფიქრია იმაზე რომ რაღაცა აი ღირს ეს ყველაფერი ამად რომ აქაც არ ვარ კარგად და იქ რო წავიდა იქ ოჯახი მაინც მელოდება ხო აი ეს ყველაფერი ტანჯვა იმად ღირსო მე ეგ მომენტი არ მქონია მაშინ როცა ძალიან მიჭირდა რა აი მაშინ სხვანაირი ძალა მქონდა მე უკვე როცა დასტაბილურდა ქვეყანაში სიტუაცია და საკუთარი ბებო რო ვიშოვე ეს რამოდენიმე სტაბილური და თან კარგად მიხვატირე კი კაცო ძალიან გარდაიცვალა ჯერ ადამიანად შემოწდა მე მეორე ძალიან ბევრ ფულს მიხდიდა და ისი თქმა მინდა რომ იცი როდის დავიწყე სინანული რომ ღირს თუ არ ღირს ყველა ფინანსური პრობლემა რომ მოგვიყვარე საქართველოში რაღაცა აქაც რომ მეტნაკლებად რაღაც რაც გინდა რომ შეაისრულო რასაც ზუსტად იცი რომ საქართველოში პატრიოტული ადამიანის ხელფასით ვერასდროს ვერ შეხვალე ხარ რაღაცა სალონში და ვიტყვი ეს მანქანა კი არა აი ყველაზე მაგარი მანქანა მაგას ხო ვერ იტყვი ვარ აი რაღაცები რომ ავისრულე მე დავიწყე ფიქრი რომ აი ეს ყველაფერი ანუ ცუდი შედარება კი არ დავიწყე რომ აი რაღაცა როგორ მძიმედ ვარ ახლა როგორ მიჭირს აი როგორი კორონაა გარშემო როგორი მუშაობარება და ეს ყველაფერი მიღირს არა აი კარგად რომ ვიგრძენი თავი მე დავიწყე რომ აი ეს კარგად ყოფნა და აი ეს ის არის ველა რის გამოც შენ რაღაცა ოჯახში არ ყოფილიყარ 5 წელია და რა იყო პასუხი ვარ ეგრე გადავხვდა რაღაც მუსიკაზე სხვა საერთოდ ხო იცი სადაც შვილები შემოდის და ისა მოგიმძიმე თემა რა კი მძიმე თემაა მაგრამ შვილები იქაც ხო შემოდის მაგრამ აი მანდ რომ მივდივარ რაღაცა ეგრევე რამე იქაც ხო შემოდის ის თემა რომ წამოხვედი შენ თავზე ხო არ ფიქრობდი იქაც შენ შვილებზე ფიქრობდი და ეხლა მე არ თავდება ჩემი შვილი 2 წელია მინახია და მეტირება ხოლმე რომ ახსენდება მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ეს არის სწორი რასაც ახლა ვაკეთებ წამოიყვან და მე მაგიტომ არა თორე მე ხა თბილისში ღარიბი ვიქნებოდი თუ მდიდარი მე პირადად ჩემი თავისთვის მაგრამ მე კიდე ჩემს სამყოფ სასმელსაც ვიშოვიდი საჭმელსაც ვიშოვიდი დასარჩენსაც ვიშოვიდი და მე როგორც ერთეულ ადამიანს არაფერი არ მომაკლდებოდა რაც მე მინდა რომ კარგად ვიყო ის მანქანები და ფუფუნებისაგნები მკიდია წერა მევასება წიგნები მევასება და ფილმების ყურება მეც რაღაცა იუმორისტულ გადაცემაში დილის გადაცემაში დავიწყებდი მუშაობას და ვიქნებოდი პრობლემაზე ოჯახის წევრები რაღაც ასაკში რომელსაც ჭირდები ხო ანუ ყოველთვის ვერ იმუშავებენ შენი მშობლები როდესაც ყავს შვილი და ასე შემდეგ შენ არ ეკუთვნი მარტო შენ თავს გადაწყვეტილებებს მასე არ იღებ კონკრეტულად შენ რა გინდა ანუ იღებ
რაღაცა რას მოითხოვს მოცემულობა შენგან. ის განცდა მაქვს, იცით ახლა შეიძლება არ ვიცი უნდა ვამბობ, არ ვიცი როგორ გაიგოს, მაგრამ მინდა რომ ყველამ ძალიან კარგად გაიგოს, რომ სიმშვიდის განცდა მაქვს, იმისი რომ ნუ ასაკში მყავს მშობლები და არ მეშენია რომ რაღაცა მოშვდება და არ მოწყდება კი, აი დედაჩემი იკეთებდა ოპერაციას და უნდა გაეკეთებინა ცოტას გავიხუმრებ ახლა აი აქ მენჯის ოპერაციას და მოკლედ თუ საყოველთაო დაზღვევა ეკუთვნის და მოკლედ თუ საყოველთაო დაზღვევით ისარგებლებს ეს ოპერაცია არის უფასო მაგრამ იმ საყოველთაო დაზღვევას რო დაზღვევით რო იკეთებ უნდა ჩაგიდგან ეს ალუბინის რაღაცა სხვა მენჯი მოკლედ მაგრამ შენ შეგიძლია რომ წაიღო შენი ის მეორე რა ქვია პლატინას იდგა მეორე ანუ უფრო ხარისხიანი მენჯი უფრო ხარისხიანი შენი რომ მიგა ეს ოპერაცია უფასო აღარ არის უკვე რა და აი დედაჩემი რომ იჯდა და რომ ბჭობდა რომ რა ერჩივდა რომ რაღაცა სახელმწიფოს ჩაედგა მაგისტვის ალუმინის მენჯი თუ რაღაცა შვილისთვის დაერეკა და ეთქვა რომ აი ეს მეორე ხარისხიანი რაღაც და ხა მე საქართველოში რო ყოფილიყავი არ ვიცი ალბათ ვეტყოდი რომ დედა ხომ ჯობია რომ სახელმწიფო რა ვქნათ რაც არის ის ხალხი დადის კაცო ალუმინის იმედი აი ეს ხო ეს მივეცი მე ჩემ თავს იმის უფლება რომ ასე რაღაც რასაც გეტყვი ალმასი ჩაიდგით და რაღაცა რომ გაქვს შესაძლებლობა მე შეგრძნება არის რაღაცა გადაუხადო მაგრამ არ გამოდის იქიდან ესე გავაკეთო არ გამოდის საიდანაც გამოდის იქვა და რომანტიზება არ არის რეალობა არის ასაც ვაღურებ შენს თინეიჯერები გყავს ხო ხო, ну, თინეიჯერები ანანო ახლა ხდება 19 წელს და ამერიკაშია და ალბათ ყველაზე ხალი არის ეს, ხო, საყვარელია. ნანუკა არის ცოტა რთული თინეიჯერი, ნანუკას ამერიკა არ უნდა, იმიტომ რომ ნანუკასთვის ამერიკა არის ქვეყანა, რომელმაც დედა წაართვა. ეს არის ეს არის ქვეყანა, სადაც და ახლა დაც წაართვა, ეს ბავშვი ზის და ფიქრობს, რომ ეს ამერიკა არის რაღაცა, სადაც გაფრინდება დედა აღარ ჩამოდის არასდროს. გაფრინდება და ისიც რაღაცა არ ჩას. ნუ ბრუნდება ახლა, მაგრამ ხო აი ეგეთი ცუდი წარმოდგენები აქვს ამერიკაზე, მაგრამ ნუ იმედი მაქვს რომ შეეცვლება ხო პატარა. თვითონაც გაფრინდება და იმიტომ ვიკითხე რომ საჭიროებები აქვს ძალიან ბევრი უკვე რაღაც ასაკში და მეც ისე დროს წამოვედი ანიკოთ 12-ის ხდებოდა. 12-ის იყო უკვე რომ წამოვედი და ეხა 14-ის არის და ეხა ძალიან ჭირდება мама, რომელიც რაღაცებს პროვაიდერი რა, რომელიც რაღაცებს გაუკეთებს, რაღაცის ვიღაცის დაბადების დღეზე გაუშვებს. მე დაბადების დღე. აი თქვი და გეტყვი. არ არსებობდა, ესე იგი, როდის მივიღე გადაწყვეტილება. ეს სპონტანური არ იყო ხა ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვიზა მქონდა და რაღაცა რა, როცა რომ ეკრება წავალ და ესე იგი, რას დავაკვირდი, იცი? როგორც კი თვეში ხო რაღაცა 3-4 ადამიანის დაბადების დღე ჩემთან სამსახურში აი ოდნავ ორი ახალი კლასელი რომ გადმოდიოდ უკვე ფინანსური უკვე ზედმეტი ანუ ორჯერ ზედმეტი 30 ლარი მე არც არ შეგარგანიც არ მიჭირს ჩემ ფინანსურ მდგომარეობაზე ლაპარაკი და Facebook-ზე ჩემ ფინანსები მე მაგრად გამიჭირდა რა ანუ ჩემთვის აი ზედმეტი 60 ლარი იყო პრობლემა რომ აი ორი ბავშვით მეტი რომ იყო კლასში და იმედ დაბადების დღეები იყო ну всё უკვე რაღაცა ხელფასამდე 30 ლარი და ხო არ ვიცი მე სხვა რაღაცა მე უკვე სხვა განსაკუთრებით თან კაკრას მაგ დროს ჩამოვედის ეგზისტენციალური კრიზისი რო გიწევს და ამ დროს ვფიქრობ რა რომ რის გამო დავიჯერო ეხა ვიღაცები მე კომენტარებში ვიწერდნენ ხოლმე რომ მეო ჩემ შულსო შავპურს ვაჭმევდიო შევაჭმევ და მან დაარწავა სხვადასხვა გადაცემები ხშირად მეკითხები ხოლმე როგორია ემიგრანტობა და მეც ხარ მიზარება ყოფილი კოლეგები და ყოველთვის არც ერთ ადამიანს ჟურნალისტს არ მეუბნები უარს ინტერვიუზე და თან ყოველთვის გულწრფელი ვარ ხოლმე და თან სულ აბრა უნდა ბექნა უნდა წამოსვამს კომენტარები რომ მე შავპურს შევჭამდი უხალოდ შავპური რაღის მაღაზიაში შოთის იყავს ბოლოს ნახე რაღის შავპური შავპური პროზვირი წესით მე შავპური ვარ ყოველთვის არ ჩემურსუთან ერთად შავპური მეჭამა საბჭოთა კავშირის დროინდელი კლიშე არის შავპური შევჭამ. მიდი აბა ჭამე ადრე საბჭოთა კავშირის პერიოდის კლიშე. არა კიდე უფრო ადრინდელი ანუ პური როგორ არის თავთავია და ზემოდან აქვს სხვა რაღაცა. შავი რანაირად ხდება მაგას. არა ეს თუ ამას მთლიან იმას დაცეხვავ კი არა. დაბქვავ. მაშინ ცოტა მუქი გამოდის და ეხლა ეგ არის whole food-ის ის არის რა. ანუ
whole საჭმელია რა ანუ ეს უკვე რო გამოაცალკევეს ესა ხო როცა გამოიცალკევეს მაშინ გათეთრდა პური და ეს უფრო ძვირფასი რაღაცა იყო და სინამდვილეში მოაკლდა ეს ნუტრიშენი რა სასარგებლობა მოაკლდა მაგით ეხლა მიხვდნენ მაგას და შავი უფრო ძვირია და ბოლოს სადღაც 6 ლარი ღირდა მე რო წამოვედი ეს ლიტვური შავი პურები საკმაოდ ძვირი იყო ნახევარი ანუ ნახევრად იყიდება დაჭრილი ასე რომ ანდაზები აღარ მუშაობს მე აქ არა რა თქმა უნდა ყველას თავისი მორალი და გადაწყვეტილება აქვს შესაბამის შედეგებს ყველა თვითონ და აი ამ იმამდე როგორ მიხვედით პარალეგალობამდე როგორ მივედი მე ვისთანაც მუშაობდი მერილინი ნუ თქვენთვის ახლა ეს უცხოა მაგრამ ზაზამიცის დაიჭირა კიდევაც ანუ ისე შეგვაყვარა ეს ხალი ბელამ რაღაცა ისეთები ვიცოდით რებს ეკითხებოდა ხოლმე ეს რაღაცა და რო გარდაიცვალა მე მართლა მთელი Facebook-ი სტიროდით ამ დღეს ამომივარ თქვენ შორის დღეს არის ისი წლისთავისი ჩემი სტატუსის წლისთავი 2022 წლიდან მერლინი გარდაიცვალა მაისში და ეხა არის აპრილი და დღეს ზუსტად ამომიგდო მემორიში რომ 3 წლის წინ ამ დღეს დავუსვი პირველად კითხვა მექსიკიდან გადმოსულ ქალებს დავუსვი კითხვა რომ არ ვიცოდი რა ხდებოდა უბრალოდ ხომ ესმოდა რომ ვიღაცა გადმოვიდა სამხრეთ-საზღვარგან და მე როგორც შესანიშნავ სასიქადულო ფემინისტი პარალელურად გამიჩნდა კითხვა რომ ხა და ახლა წარმომიდგენია რომ ესე არ ხდება საზღვარგან გამოსვლა მოგზანის შეიძლება შემოდა რაღაცას სადღაც გადიხარ ხა სადღაც რო გადიხარ ჩემოდნით რო არ არავინ შემოგიშვა საზღვარი და ჩურჩხელა გიდოს მაგასაც ხვდები ხო ამიტომ დავსვი კითხვა რომ გამოდიხართ პირადი ჰიგიენურის ნივთები რაღაცა საცვალი რაღაცა ელემენტარიც ქალს სჭირდება აბსოლუტურად პირდაპირ ქალებს დავუსვა არავითარი კაცების სოუშალი და ისინი არ მაინტერესება პირდაპირ მაინტერესება ქალები რომ გამოდიან იქიდან რა ხდება რა გაცვიათ რამე ცივა გრილა გაძლევთ ვინმე რამეს და გამომიხმავა რომ ძალიან ბევრი და გითხრა რომ არათერთმა გოგო მომწერა რომ აი ესე ჩამოვედიო უბრალოდ და არაფერი არ მაქვსო მაშინ დავასტატუსა რომ აბა მეგობრებო ჩამოვიდა ვიღაც გოგონა რომელსაც ჭირდება ჩვენი დახმარება და მოკლედ წავიყვანე და რაღაცა ნაწილი მე და რაღაცა მოკეთახცე პირადი ნივთები უკიდა მე ვიღაც ქალბატონმა მომწერა რომ აი ძალიან მინდოდა რომ რაღაც თქვენთვის მეთხოვაო და იქნება მეცო ისიც წავიყვანე უკიდა რაღაცები მე ისე აღმოჩნდა რომ ამ საცვლების და დასაცმელის და საჭმელის პარალელურად ანუ აღმოჩნდა რომ რაღაცა ჭირდებოდა ამ ხალხსაც სამართლებრივი დახმარება და პირველ რიგს ვაკეთებდი რა თქმა უნდა იყო ისო ჩემი პირადი საიმიგრაციო საქმის ადვოკატს ვერაკავ და ვეუბნებოდი რომ ბატონ დიმიტრი თუ შეგიძლიათ მითხრათ რომ აი ვიღაც გოგოა ჩამოსული მექსიკიდან და რაღაცა ფორმა არის შესავსები თურმე და თუ შეიძლება რომ დამეხმაროთ და კარგი ეგა რომ თავიდანვე ესეთ კვალიფიციურ ადამიანთან მოხვდი რომელმაც მითხრა რომ აი ესე გააკეთე რა და ცოტა ესე რომ მომეწონა თან ახლა ამ დროს რა ხდება რომ მერილინი ტყუილა არ მიხსენებია რომ მერილინი ამ დროს ცოცხალია უკვე აპრილში რა მაისის ბოლოს კვდება და თან მიყურებს რა და მე ყველა ჩვენ თელი მეგობრობდით და ვეუბნებოდით ხო შენ არ იცი რა ხდება ხალხ გამურბი საქართველოსთან და ეს არის და დაჟე მერლის 1-2 რაღაც ჩანთა რაღაცები მივეცი გოგოებს და თუ რამე გაკ მომეცი რა რაც გემეტება და ასე შემდეგ და მაგის მაშულმა მითხრა სხვათა შორის რა რომ არსებობს ეგეთი და მე მანამდეც ვიცოდი რა თქმა უნდა მაგრამ რაღაცა ჩვენ ხელს შეგიწყობთ ანუ არაფერი არ ჭირდა ამ ხალხს მოსავლელი ევთანაზია გაიგეთ და თვითონ გადაწყვიტა რომ უნდა წასულიყო ამ ქვეყნიდან ხო და შეგიწყობთ ხელსო და სხვათა შორის შემიწყოს ხელი და შემიწყოს ხელი იმ ხრივ რომ როცა მერლინი გარდაიცვალა რაღაც სწავლის ფული და იმდენი სამყოფი თანხა რომ მე 6 თვე არ მემუშავა ხა არ მიმაჩნია ეთიკურ ადამიანის დასახელება რაოდენობის არ მემუშავა როგორც მინიმუმ სახშიც გამეგზავნა და თან მესწავლა ეს იყო რატო ვახსენო მერლინი იყო ეგოისტი ქალი ძალიან გთხოვ მე რომ აი ძალიან გაცნობიერებულად ეს ქალი იყო ჩემ ცხოვრებაში ძალიან გარდამტეხი როლის მქონე და მითხარი რომ მკვდებიო ძალიან გთხოვ აი აღარ წახვიდეო ბებიასთან არ იმუშავა აი მე მინდა რომ შენი ბოლო პეიჯი პაციენტი მიყო და კი გამომიგზავნა ეს ულამაზესი ჩეკი
და მიუხედავად იმისა, რომ ცდუნება დიდი იყო, იმიტომ რომ ამ საქმის კეთება პარალელურად შეიძლებოდა რამენაირად და უნდა ვთქვათ, ჩემი პირველი თვისებებიდან გამომდინარე, ეს 4 წელი ვიყავი უკვე ამერიკაში და რაღაცა უკვე აგენტებსაც ვისნობდი ყოველთვის, ჩემი მეზლა რომ აი ბებოსთან წავსულიყავი და თან ეს საქმე და რაღაცა დღეში გარანტირებული თუნდაც მერილინის და რომ პროსა $400 გაქვს, აქეთ არაფერი არ გაქვს და კი არა, აქეთ ცალკე შემოსავალი გაქვს ამ პარალეგალობიდან, მაგრამ პირველ რიგში საკუთარ თავს ვეცი პატივი და მეორე რიგში ძალიან კიდე უფრო პირველ რიგში არ ვიცი ხა ესე ვერ იმეშვები მერილინს, ასე ამიტომ ხალმა მითხრა სიტყვა და მე რა რო ის ხალი მკვდარია და არ მიყურებს, მე ვუთხარ მეთქი მერილინ პირობას გაძლევ, რომ შენ ზიკით ბებოს ხელს არ მოუკიდებ და ეს პირობა შევასრულე. თუმცა რა თქმა უნდა ისიც დამეხმარა ფინანსურად და მან თავისი პირობა შეასრულა და აი მაგარო შეასრულა მე შეუსრულა, რომ თქვი აღარ მივიდა, გავიარე კურსები და ანუ ერთი მთლიანი ისე კი ის იყო ერთი წლიანი კურსი ნაწილ არის გაყოფილი პირველი semestri მეორე semestri შემოდგომის და გაზაფხულის და ნუ მოკლედ ავიღეს ერთი რომელიც სიმართლე რო გითხრათ დიდად არც არის ამ საქმეში საჭირო თუ კარგად ადვოკატად მუშაობ, იმიტომ რომ ლაისენსი არ გჭირდება ამ საქმეების განხორციელებისთვის, მაგრამ ანუ ვიღაც რომ მოვიდეს და არ დაგდოს ბრალი იმაში, რომ ქართულად როგორ თქვა, არალეგალურ იურიდიულ საქმიანობაში აუცილებელია რომ სუპერვაიზერ ადვოკატად მუშაობთ. ეხლა ორი ვარიანტი ლაისენსი არ გჭირდება. ლაისენსი სერტიფიკატია, რომელიც არის უბრალოდ შენი კვალიფიკაციის დამადასტურებელი. ანუ ვიღაც ტიპა უბრალოდ ნაირჩიოს, რომ მოდის ანუ ვიღაცასთან, ან მოდის შენთან, რომელიც იცის, რომ შენ იმისათვის, რომ ვიღაცას ეთქვას, რომ ის რაღაც პარალეგალი ხარ, ამისთვის გამოცდა ჩაგაბარები და გასწავლა და მოგცა სერტიფიკატი, რომ შენ ხარ პარალეგალი, ან რაღაც ვიღაც სხვა ტიპი აირჩიოს. მაგრამ ანუ აუცილებელია, რომ ადვოკატის სუპერვაიზინგის ქვეშ მუშაობდნენ, დამოუკიდებლად რაღაცები არ აკეთო, კი. სწორედ ამიტომ, როდესაც ხა რა თქმა უნდა, რაღაც იყო შეთავაზება სხვადასხვა იურიდიული ფირმებისგან რა, მაგრამ დავთანხმდი იმ ადამიანს, ვინც მითხრა, რომ აი ძალიან დიდი ბოდიშო, მაგრამ რომ მოსჩები ბოლოში და აი ამ გამოცდებს ჩააბარებო და იქ ძალიან ბევრი კიდე ესეთი პროგრამა, რომელიც პარალეგალს ჭირდება სამუშაოდ, რაღაცა მე ვილაპარაკოთო და აი მივხვდი, რომ მანდ მივსულიყავი. რომელმაც ესე მხოლოდ იმის გამო, რომ ბელა მაღლაფერიძე ხარ და რაღაცა და დღემდე გამორიცხულია, აი არასდროს არ პოსტავ ჩემს პირად გვერდზე. თუ რა თქმა უნდა ეს არ არის იუმორისტულ ჭრილში თუ არ მშია სამსახურიდან და რაღაცას არ წუწუნებ და რომ სად მუშაობ, რას ვაკეთებ და ასე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ აი ისეთი იურიდიულ კომპანიაში მემუშაო, სადაც მიაქცევდნენ ყურადღებას ჩემ პროფესიულ უნარებს და არა იმას, რომ ახლა მე Facebook-ზე რაღაცებს დავპოსტავ და რა ქვია. ხო, ამან მშობა რა ქვია. მივხვდი რომ არ აპირებდა დასახელებას. ხო, არ ვაპირებ დასახელებას. ვარ ჩემთვის ყარად მშვიდად იმიტომ რომ ცეთ რა არის, როდესაც ამაზე ღიად საუბრო, პასუხისმგებლობას, ხა ეს იყოს ჩემი იურიდიული ფირმა, სადაც ბელა მაღლაფერიძე აკეთებს რაღაცებს, ხო? კიდე ხომ, მაგრამ ხა როგორ რაღაცა იცი, ხო, ვიღაცასთან მე მივიყვანო, მე თვითონ მე ძალიან მოძრავი ტიპი ვარ, ხა, ნიუ-იორკიდან გადავედი უკვე 2 თვეა. შესაბამისად, ანუ შეიძლება ძალიან მალე კალიფორნიაში აღმოჩნდა. ეხლა ეს ხალხი რაც ვიყურებ. ჩემოდა არ მიდიხ შენ, კალიფორნიაში. ამიტომ ცოტა ისე არ მიმაჩნია პასუხისმგებლია საქციელად, როდესაც შენ ვიღაცა სხვა ტიპს რაღაცას უყურებ და ბავშვი თუნი ქაღარა ხარ, იმიტომ რომ ბევრი მაგალითი გვაქვს ჩვენ მაგისი, რომ უცებ რაღაცა სამშენებლო მაშინ გამახსენდა ეხლა უცებ, რომ საქართველოს აპრიებდნენ შენებარე ბინის ყიდვას და ჩვენთვის ძალიან სანდო და ულამაზესი ინფლუენსერი, აი ინფლუენსერები და ამას ამ გოგოს ვიცნობ. და მე ისე აღმოჩნდა, რომ ეს ბინა არა შენ და ეს ხალხი დარჩა გადაგდებული და ამ გოგომ თქვა, რომ ძალიან დიდი ბოდიშობა რაყო მე. ხო, და ამიტომ ესეთ რაღაცებს ვერ ვიტყვი ხოლმე როგორც. ხო, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მოყვება ინფლუენსერებს. არ ჩემთვის ნაირად, მოკლედ ესე მივედი პარალეგალობამდე და ძალიან მიხარი რომ ვარ მშვიდად იმ ხრივ რომ თუმცა აი ეგეც არის ხოლმე იმ დღეს გავიგე სასწაული ამბავი ჩემი მასე რომ ესე მეცადე უკეთ ადვოკატს ჭირდება ლაისენსი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს ესეთი და როცა ცდილობენ ხოლმე რომ აი რაღაცა შეფიჩიჭყინო ხოლმე მაღლაფერიძეს ლაისენსი უჩერდება და მე ამდენ ისე სიამოვნებს ხოლმე რომ ხალხს გონია რომ რაღაცა ლაისენსი მაქვს რომელიც და მე ვიღაცამ დამეკითხა რომ აი მე მითხარი ეგ გაჩერებული მოსა ეს ხალი ვერ მიხვდა ანუ არც მქონია მე ვთხარი არასდროს არ ეგეთი რაღაც არ არსებობს ბუნებაში ხო და ავიცი დავიხალე ძალიან დამღლელი აი როგორ გითხრათ ძალიან აი
სერვის ბიზნესი ხო ბევრ ხალხთან ურთიერთობა მას უნდა მოთმინება გადარჩენის იმაზე არიან თან ახალი ჩამოსულები ისინი არიან მყარ ფსიქოლოგიურ ძალიან სიგურე ძალიან ხო მე ძალიან განვიცდი და ყოველას მდგომარეობას ძალიან შევდივარ და ხანდახან მიფასდება ხოლმე ეს ხანდახან არ მიფასდება მაგრამ რაღაცა რამ თეორი დაუნახავი ადამიანს გამო აი კარგი თვისება მაქვს არ ვიცი ხოლმე როგორ ვიქებ თავს არ ვიცი ხოლმე ხო არ არსებობს არ ვიცი განზოგადება ხანდახან ეგ ცუდი ხასიათი კაცობრიობისადმი რწმენას არ კარგა არა ადამიანებისად მინდობას არ კარგა ვარ სიყვარულს პირველ რიგს გავაკეთე ხარ რომ დავინახე რომ ეს რაღაცა უაზრო როგორ თქვა რაღაც ხოცით ახლა ქართულ სოციალურ სივრცეში განსაკუთრებით ამ Facebook ჯგუფებში რა ხდება და რაღაცა იმდენად დამთრგუნა ამ ყველაფერმა რომ არის ორი ვარიანტი რომ ბიბიჩემს უმეუბნებთ ხო სიმახინჯეს თვალი არ შეაჩვე და აი რაღაც გადირობ დალაგებული კონდეს თუ საწოლ დალაგებული კონდეს და ანალოგიურად გადმომოქ ცხოვრებაზეც რა ანუ ვცდილობ რომ აი არ შევაჩვიო თვალი ამას და ამის ნაწილი არ გავხდე რა და უბრალოდ ისეთი ხო ეს არ იქცეს ნორმად ჩემთვის რომ ყოველს ხო ჩვენი რაღაცა მეთოდი გვაქვს იმისი რომ რაღაცა თავი ავარჩევ მეთოდი იყო ის რომ უბრალოდ ეს ხალხი რო არის და ხალხში რას გულისხმობ აი ეს ურთიერთობები ამ ემიგრანტულ ქართული ურთიერთობები რო არ შემძულებოდა უბრალოდ ამფოლო გავუკეთე ყველაფერს და ვარ აი რაღაცა 1-2 დეტოქსიაზე მივედი რაღაცა კულინარული ბლოგერი ყავს და დაფოლოებული არ მაინტერესებს რა ხდება ერთ იმამდე მივედი თემამდე აქაური სიტუაცია დაყოფილობა და ეს დაყოფილობა აი გეტყვით მაგის ექსპერტი ვარ კაცო ეგ მე მკითხები არსებობს ეგეთი დაყოფილობა არსებობს და გეტყვით აი ეთომეს გეტყვით თავიდან როდესაც სულ ორი კატეგორია ქონა ხო ესე იგი ძველი ჩამოსული და ახალი ჩამოსული ხო რა თქმა უნდა წუწურებდნენ ახალი ჩამოსულები რომ აი ძველი ჩამოსულები გაუნები რა გავიდა პერიოდი ხმე ხო ყველას ვიცნობ ყველას და გავიდა პერიოდი და ის ახალი ჩამოსულები რომლებიც მაშინ ახალი ჩამოსულები იყვნენ იმ პირველ ძველ ჩამოსულებთან მიმართებაში ეს პირველი ტალღა დაიწყო 2021-22-ში საერთოდ სადღაც ჩამოსულებს გულისხმობ 24-ში დაიკლო, მაგრამ 23-ში კიდევ უფრო ბევრი შემოვიდა. ეხლა ნახე რა ხდება. 22-ში შემოსულები უკვე ბლატავები. ანუ ეს არის ხო ჩამოდიხარ. ეს არის ხო ის პრობლემა, რასაც მე ვხედავდი, რომ აი კარგით ხალხო მართლა თქვენ არა, აბსოლუტურად აი ამ ნებისმიერ წელს უკვე ყველა ერთი წლით შენზე ადრე რო ჩამოვიდა, მორჩა უკვე პრობლემა. ეს არ არის იმ კონკრეტული ჯგუფის პრობლემა, რომელიც აი თავიდან დახვდა ამა და თავიდან მართლა ესე იყო, ამას მეც ვაკვირდებოდი, რომ მართლა ისეთი შაბეჭდილება იქნებოდა სამწუხაროდ, რომ თითქოს აი ახალი ჩამოსული ადამიანი გამოვიდა თუ არა აეროპორტიდან, ძველი ჩამოსულები ისეთ განა და აბა იწერა რომ რაღაცა ტყავი როგორ ავაძროთ, რაღაცა როგორ გავწეწოთ, როგორ უტიროთ დედა და ასეთ მაგალითები ყოფილა ბევრი სამწუხაროდ ხო. ძველი ჩამოსულები, პირიქით დახმარებების და რაღაცების იცით რა არის დახმარებები, მაგასთან ხო მეც რაღაც ამ პონჩე ძველი 5 წლის ჩამოსული დავხვდი ამ ხალხს, მაგრამ მე დავხვდი რითით, რომ მედალლებერზე მაგ ჩამოვერთ ქართულ რესტორნები და კი მესმის რომ ახლა რაღაცა სასაცილოა რა დღეს მეცინება რომ რაღაცა ასე ნუ მაგრამ ეს იყო გულუბრყვილო გულანთებული საქციელო თუ არავინ არ ყავთ თუ გინდათ რომ ერთმანეთი გაიცნოთ აგერ გვეპატიჟება რესტორანი ანდრიას მობრძანდით იქ საიმიგრაციო საკითხზე დაგალაპარაკებით მოყვავდა ლევანი იმის რა ქვია ჯანმრთელობის დაზღვევის ტაქსებზე აი არ ყოლია რა მის სხვათა შორის ხო აი აკავშირებდით ერთმანეთს ხო აი რაღაცა მართვის მოწმობაზე ვინც და აი გაიცანი და აი ეს ხალხი შეგიძლიათ რომ თან რაც ყველაფერი ეს ყველაფერი ქართული სუფრით აკომპანირებული და აი ამას რაღაც მე ძველ შემოსული არ ვიყავი რატო მე თუ შენ საქციელს ამდენრამეს გამოვკლები ვარ შენ საქციელს არ ბაზოგადებ როგორც აი რომ რაღაცა რომ ცუდად რომ მიქცევი შენ როგორც ახალ ჩვენ პროფესიული ურთიერთობის ფარგლებში და მე არ ვაზოგადებ შენ საქციელს რომ აი ყველა ახალი ჩამოსული ეგეთია მოდი შენს ვიღაცა ტიპმა რომელმაც რაღაცა ბევრი გადაგახტევინა იმაში რა ქვია რაღაცაში ხო ნუ განეზოგადებ იმიტომ მანამდე ხო ბელა იყო ელენე იყო რომელიც გეუბნებოდა რომ წამოდი ვწვათ ვილაპარაკოთ საბუთები გავაგზავნოთ მართვის მოწმობა აიღე და ესე უღეჭავდით ამ ხალხს რომ ჩამოდიხარ ეს არ უნდა დაარღვიო
შეგვიძლია DUI არ უნდა გქონდეს, მართვის მოწმობა უნდა იყოს პირველ რიგში, რომ ამერიკის მე მახსოვს ჩემი სიტყვებიც ფიჩოს წინასწარ ვამზადებდი ხოლმე, რომ ამერიკის ეკონომიკა დიდწილად ბორბლებზე დგას და თუ მართვის მოწმობა არ იქნება, თამის საჭირო ეს და ასე შემდეგ, ანუ მე არ ვთვლი, რომ ემიგრანტებს ვიღაც მხარში არ დაუდგა. არა მარტო მე ხა საკუთარ თავზე მინდა ლაპარაკი, სხვას რო ვახსენო, უბრალოდ მე კიდევ ბევრი უნდა ვახსენო და არ მინდა რომ ვინმე გამომრჩეს. ამიტომ მე ვთქვა საკუთარ თავზე გამომდინარე. სინდისიერებიც არსებობენ, რა თქმა უნდა. არა, ნუ ბევრი იყო რაღაცა დაბოღმილი გაბრაზებული ძველი ჩამოსული რა, იმიტომ რომ იმათ მოუწიათ აი მე მაგალითად მართვის მოწმობა ვიღე წელიწად ნახევარში. მანამდე Samsung-შილი ვერ ავიღე, არ იყო ჩვენ დროს რა. ეხლა შემოდიან მართვის მოწმობა წყვეც ბევრ რაღაცას რა, ანუ მანქანის ყოლა შეგიძლია გადაადგილება თავისუფლად შეგიძლია. ფიქსირებული მაქვს ძალიან ბევრი მილეკავს და მეუბნება რომ აი როგორი ზარები მაქვს, იცი აი რაღაცა რეიგანის დროს ჩამოვედი, ჯერ არაფერი გამიკეთებია კაცო და ამ ახალ ჩამოსულებდა ყველა სოუშალ აი ჩემზე თუ შეიძლება რომ არ ჭირდება. არ ჭირდება, იმიტომ რომ იმას 50 წელი თუ არ დაჭირდა ორკიდა სოუშალი. და მე ახლა მეუბნები გონია რომ ახლა შენ წეწ. ხო, მაგრამ არა, მაგაზი არ არის ხა მაგის პრობლემა არ აქვს. აი ეს ახალი ჩამოსულების მიხვდებიან რომ რაღაცა სამყაროში ცხოვრობ ასისავ. მაგრამ ანუ ტიპს ისე თქმა უნდა, ცოი 50 წელი ცხოვრობს ამერიკაში, ტრუმენის დროს ჩამოვიდა და იხა გაახსენდა. ოღონდ თუ გაახსენდა, იცი? თაფიდაპირ გეუბნება, იმიტომ რომ აი ამ წამს დამჭირდა მომთხოვს, არა. ბაცო, ამათი ახალ ჩამოსულებს ასეთი ყველაბა იყო უკვე და ერთი მე და ხო, არა, ბევრი კანონის შეცვლის მერე, კანონების და გამარტივების მერე მართვის მოწმობა სოუშალი რაღაცები აღდი გამარტივდა უფრო რა. აღება და ამაზე ცოტა დაიბოღმენ, ახლა ბევრი რაღაც გამოკვლევა იყო, გამოკვლევა რა ის იყო, რაღაც გამოკითხვა იყო, ტრამპს აძლევთ ხმას თუ იმას ვინც იყო მაგის კონკურენტი არა კამალას ეხლა და ინდოელების გამოკითხვა იყო და ინდოელები არის კამალა და ყველა ამბობდა ტრამპს აძლევა ხმას და რატო რო ჩაეკითხნენ და გამოკითხეს ესენი იყვნენ სულ ყველა იყო და მე ჩამოვედი ძმაო საბუთები ვაკეთე ვიწვალე ის ლეგალურად 10 წელი ესენი კიდე გადმოვიდნენ და მექსიკიდან თავის ინდოელებზე ამბობდნენ რა 2 მილიონი ინდოელი დაგვემატა რომელიც ერთმანეთს ართმევენ ხო სამსახურებს კი არ ვიცი რატო აღიზიანებს ვინმეს თქვა ქართველების გაბროლება აქ და ქართველი რატო უნდა გასხვი გექნება იმიტომ რომ ფსიქოლოგია არა ეგ არსებობს რომ არა ფსიქოლოგია არ ვარ კაცო მაგრამ ეგ არსებობს კი ანუ ვიღაცას შორს რომ შენ რაღაცებს უფრო მარტივ არ გეხმარება ზოგი არის რომ უბრალოდ არ გეხმარება იმიტომ რომ თითოერთული გზა გაიარა და ერთი-ორ ძალიან ცნობილ ქართველზე ამბობენ სხვადასხვა მაგას რომ აქვსო არ ვიტყვი ხა ვინ არის რომ აქვსო ეგო რომ მეო იმდენად რთული გზა გავიარე იმაზე ვიმუშავე ისეთ მძიმე რამეებზე ვიმუშავე რატო დავეხმარო იმენაც გაიაროს და მიაღწიოს ანუ ეგ ლოგიკა აქვს ტიპებს არა ხო არ არის სწორი ლოგიკა რა თქმა არ არის სწორი ლოგიკა ქართველები ბევრი არიან ამით იყო ბევრი შეუძლია ძველმა ჩამოსულმა ისარგებლოს ეხლა რა ვიცი ქართული რესტორნებიდან დაწყებული ქართული ბიზნესები არსებობს რომელშიც მიდიან და ისევე ახალი ჩამოსულები და მასობრივად ქართველები იხდიან ფულს რა თუ გინდა ჩვენი ბიზნესი აიღეთ რაღაც ვეხმარებით რაღაც სერვისს ვაძლევთ ეგენი არის ჩვენი კლიენტები ხო ალბათ თქვენიც და ისევე არის იმ დღეს რაღაც შეკრებაზე ვიყავით ცოტა ყურში მოხვდა ერთი რაღაცა ადამიანი ტრამპის მომხრე ბიზნესის პატრონი და იძახის რომ ყველა ჩემი თანამშრომელი მექსიკიდან არის შემოსული ხო და აგა თუ ტრამპისტი ხარ ოქსიმორონი ცოტა მე ვერ ვიგებ ესე იგი შენ ის თუ თავის ყველა პოლიტიკას სისრულეში მოიყვანს რაღაც თანამშრომელი არც კლიენტი რესტორანში ხო არა გაგიძვირდება ისე თანამშრომლები მე ამერიკელი შენთან არ მოვა ამობანში და ეს მაგ ბიზნესის პრობლემა კარგად იცია რომ ბრაიტონზე იყო ერთი ქართული რესტორანი ბრაიტონს თუ ჩავთვით კონკრეტულად და ისე ვერ იტყვი რომ ოდესმე გინდოდა შესვლა და ვერ შეხვდებით რომ გადაჭედილი იყო არა და ეხლა 65 რომ მუშაობს ესე იგი გააბრუნეს აი მართლა არ მესმის მაგათიც არსებობს მე მგონია რომ მე ესეთ რაღაცას ბევრჯერ მიფიქრია ხოლმე რა თქმა უნდა მე ვამბობ ხოლმე რომ მე დეჩები ფსიქოლოგია და ძალიან კარგი ის გვაქვს რა ქვია
ბიბლიოთეკა სახში და ეს შევაპარებ ხოლმე და დაინტერესებული ვიყავი თავის დროზე ფსიქოლოგით, წეგეკი შევეცადე რომ ზაზასვის მეთქვა, ჯერ ხარ ფსიქოლოგი თქო, მაგრამ ამაზე აი ჩემი საყვარელი საქმიანობა ფიქრი, სოციალურ ქცევაზე დაკვირვება და ალბათ ამას ჩემი მაყურებელი და ჩემი ფოლოვერიც ხვდება, რომ ზირთად ამ სოციალურ რეაქციებს ვაკვირდები ხოლმე და ადამიანის სოციალურ ქცევა სოციალურ ქსელში. და სწორედ ქარაქტერს ვერ გააკეთებ. ხო, ეს ჩემი საყვარელი საქმიანობა და ამაზე ოდესმე გავაკეთებ მე კარგ ნაშრომს, გადაცემა, რაღაცას აუცილებლად ვიზამ, ეს ძალიან დაგროვებული მაქვს და გამორიცხული ხარ, მე რატო ვიხმარები სხვას? ხატო, იმიტომ რომ მე ვარ ძალიან თავდაჯერებული ადამიანი. მე ზუსტად ვიცი, რომ აი ბოლომდე მე რომ ვიღაცა მირეკავს, თუმცალიად რო პასუხობ, აი პასუხობ თავი და ვასწავლი პარალეგალობას. ცი რა არის? არ მიმაჩნია, რომ ამით მე საკუთარ თავს ვუქნი საფრთხეს, იმიტომ რომ მე იმდენად მჯერა იმისი, რომ ვინ ვარ და რას ვაკეთებ და როგორ მყარად ვდგავარ პროფესიულად მიწაზე, რომ ვერაფრით ვერ წარმოვიდგენ, რომ ვიღაცას ერთის ჩევით. ჩვენთანაც იგივე სიტუაციაა. მე ახლა ძირი გამოვუთხარო საკუთარ კარიერას. თქვა რომ ვიღაც სასწავლოთ, როგორ გააკეთოს რაღაცა კომპანიის ტაქსები, ისე რომ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენთან აღარ მოვა. არანაირად. ჩვენ კიდე ერთ ამერიკულ კომპანიას წარმოვადგენთ, იმათი პატრონების ფსიქოლოგია არის ეგეთი. თვითონ სუდგანან სოციალურ მედიაში და იწერენ ვიდეოებს. ჩვენ კიდე გვეუბნებიან, რომ ჩაიწერეთ და მიაწოდეთ მაქსიმალური ინფორმაცია. overwhelming გაუკეთ ინფორმაციის ზღვა და აიღოს ჯერთი ნახულობს რამდენად რთულია ეს ამბავი და რამდენ ვიღაცამ რამდენი ისწავლა ამდენი ისწავლა და ეხლა ვისაც დრო აქვს კომპეტენციას ხედავს ხო და ვისაც დრო აქვს ჩაჯდება და მართლა ისწავლის და ის უშენოდაც ისწავლის ეს ძალიან მეყვარს. ეხლა ზუსტად ასე ვცხოვრობდი. აი ესეთი აი რომ მამის პირდაპირ მხარეს და ღამის თვალში რომ მუშაობდი და დღე რომ მოვდიოდი სახში აი ამ ხმასთან ერთად მეძინა და ბოლო 4 წელი ეს ხმა აღარ გამიგემ და 4 წელი წინ გადავედი მაგ სახლიდან. აი აქ. ფარმასიზევით. ეხლა ცხოვრობ ნიუთაუნში. პენსილვანიაში გადავედი. პენსილვანიაში. კარგია. ჩვენი. ძალიან კარგია. ასე რომ ის რომ ვიღაცა ისწავლის რამეს და ცუთხასიათზე გახენა. ხო არის, ცუთხასიათზე აი ეხლა მგონია რომ ეხლა უნდა მეღვიწოს წესით. იმიტომ რომ ღამის 10-ზე უნდა გავიყვდო, 11:30-ზე უნდა წავიდე და 11-ზე ვიწყებდი ცვლას, ღამის ცვლაში ვმუშაობდი და ფლეშბექები გაქვს? ხო, და ეგ დამეწყო, ხო, მგონია რომ უნდა გავყრე ამ. მათ ხო, მე ვიცხობ საკუთარ თავის შეცადება, რომ ბელა ხარ, ებიკა გამოვლილი ხედავ. მას ვიზავთ, ხა რაც არავინ გაფრთხილდეს გადასწრება. ხო, არ არის ადვილი ემიგრაცია არავისთვის საერთოდ ისე არ არის, მაგრამ ვიზით ხარ ჩამოსულ, მეც ვიზით ჩამოვედი, თქვენც ვიზით ჩამოვედით და მაინც ძალიან ძიმე იყო. მას მოვე რა მოგცვა ამ ვიზამ გეხოცე. არა ვიზა. გზა ძართულია და ციხე და არა ადამიანურად გექცევიანი იქ და გამბრუნდება ბევრი. გამბრუნდება. ეს მე რო ვიყავი ჩამოსულ და გავბრუნდი. მეორე ცდაზე დავრჩა. ხო, არა, მე გულისხმობ ის ადამიანები, რომლებმაც იციან, შენი ცოდი რომ დაბრუნდებოდი, ვიზით ეგ მარტივია, ხო, წახვალ. ხო, მე შემეძლო უკან ჩამოს. და ამათ იციან, რომ უკან გზა არ არის და მიდიან მაინც ხო, წაღანა ოჯახმა ვთხოვა რაღაც ისე გავიგეთო, ჩვენ რომ რაღაც პრობლემა შეექმნათ რა აქ და მე ვუთხარი როგორ შეგვეძლო მოგვარება ერთისთვის ვადაშტა. არა, უკაც ოღონდ მედიოდი ისედაც. აუნდეს პირველი ოჯახი არ არის ვინც ამ კვირას იგივე რაღაც კითხვით მომარ. მე ვფიქრობ იქ ხარელით კაი მომენტი. იქ დაბრუნების მერე ხდება გააზრება რეალურად იმის უნდა დაბრუნებულიყავი თუ არა. გაჩვენე მაგას ქვია ეს რევერსული კულტურული შოკი რომელიც მე მჭირდა რომ ჩავედი 5 წლის მერე. რა თქმა უნდა ეხა ეს ყველაფერი განეიტრალა იმან რომ ამდენი ხნის უნახავი შვილები ვნახე მეგობრები ოჯახი მაგრამ მაინც მაგიზიანებ და რაღაცაები. აი და მე დავიწყე კვლევა რა თქმა უნდა მე აღმოვაჩინა რომ ამას თურმე თავის სახელი ქვია და ამას ქვია რევერსული კულტურული. აი რა მაგიზიანებდა და მაგალითად ძალიან მაგიზიანებდა ის რომ აი არ ეხა მეთქი მაგალითად ის რომ ანუ ეს უცერემონიოდ ვიღაცა შემოდია და ბელა ჩამოვიდა და მე ხო ამას ემაშვები აბა რა ამისთვის ჩადიხარ აი უბრალოდ რას მიხოცეთ აქ ძალიან ჩაკეტილად მიუხედავად იმისა რომ გავიღვიძე Facebook-ს დავუძე დავიძრინე დავპოსტე რაღაც მიუხედავად იმისა მე მაინც ჩაკეტილად ცხოვრობ ჩემი ცხოვრების წესი შეიძლება ეწოდოს ჩაკეტილი ცხოვრების წესი რა და ესეც ერთგვარი ილუზია რომ ვიღაცებს გონიათ ხოლმე ახლოდან რომ გამიცნობენ ხოლმე მაგრამ მე მეგონა ყველაფერს პოსტავდი და სინამდვილეში ეს არ ყოფილა რა თქმა უნდა
და ჩაკეტილად ცხოვრობ აქ. და აი იქ რო ჩავედი და ყველაფრო გადაწყვიტა, როდის უნდა წავიდე ბილეთი და რაღაცა მიხარ მე ვზივარ და ჩემი მეგობრები, მეზობლები და ჩემს ნაცნობი ეს ხალხი წყვეტს რომ ეხლა მე რა უნდა გავაკეთო და მე ცოტა ვეთქი ეს შეიძლება მე კიდე ის მომენტი რომ იქ სავალდებულო აქ ხო არ არის აქ გინდა წახვა მე ასე ვცხოვრობ ყოველ შემთხვევაში თუ არ გინდა არ წახვალ თუ ვერ ახერხებ წასვლას ეუბნებით არის მე აროს არ ვიგონებ ხომ მიზეზს რომ სულად გავხდები მოგდება რომელიც აი მოუძია რა ვარ ხა რაღაც ისე არის რომ ბევრი დედლაინები ქვენ მოდივარ ბოდიში გაიხარე რაღაც აი ეგეთ რამე არ არსებობს რა დასაბობ დედა ჩემ პოკლავსად მე რაღაცა სავალდებულო ნათესავების სია და რა თქმა უნდა სიამოვნოა ოპერაციებს და მაინც სიამოვნო ახლა მე როცა მე კიდე კარგად ვიყავი იმიტომ რომ სუსტად ვიცოდი უკანა ბილეთის ქონდა ერთი თვე მაგარი რაღაც გამახსენდა ეს ხშირად ვახსენებ ხოლმე ჟიჟეკი რო არის მარქსისტი იცი მაგას ქონდა ორი მაგალითი ქონდა იმის რა როგორ ეთყოდა წადი ბებიაშენის სანახავად კაცრი რაღაცა ესეთი мама მორალისტი ესეთი мама ძველი ყაიდის და როგორ ეთყოდა ლიბერალი мама ეს კაცრი ეთყოდა რომ მომისმინე მე არ მაინტერესებს შენ ახლა ხარ ხასიათზე არა ხარ ეხლა ადგები ჩაიცნო წახვალ ნახო ბებიაშენს იმიტომ რომ ეს არის შენი მოვალეობა მორჩა და გათავდა რა ლაპარაკის გარეშე ეს ბავშვი წავიდა და ნახავდა ბებიამის როგორ ეთყოდა ასე ვთქვათ ლიბერალი ის ლიბერალურ კულტურას აკრიტიკებს რა და ის ეთყოდა რომ წადი ხოლოდ იმ შემთხვევაში თუ შენ ეს გინდა ოღონდ გახსოვდეს რამდენი აქვს გაკეთებული შენ ბებიას შენთვის როგორ უყვარხარ მას ანუ სხვანაირად დაუწყებდა ამ ვალზე ლაპარაკს მე მგონი ეგეთი ეხა ნახე სინამდვილეში ეს მეორე რამდენად უფრო საშიშია რომ შენ უნდა კი არ უნდა წახვიდე შენ ვალდებული ხარ გინდოდეს რომ წახვიდე აი მე ხო ხდები ანუ რაღაცა აი იმ კულტურებში რა არ არის იმიტომ მეორე დედას უფრო მივავს გავსეთა იმიტომ რომ მეც ესე ვიცი ხოლმე შუაში არის რომ რავი აუხსნი რა და იცი რა არის ალბათ არის მომენტი როდესაც შეიძლება ცოტა კონსეკვენსები ანახო ბავშვებსაც აქვთ უფლება რაღაც სადღაც წასვლა არ უნდა დავისწავლოთ არა ხო მე აი ზუსტად ეგ დავუჩერე მე უფრო ცოტა მორალისტი მამისკენ ვიხრებ იმიტომ რომ ვალდებულებები რო არსებობს ბავშვი მაგას უნდა შეეჩვეს არ არის ესე არ მეთაყვები ალბათ ვალდებულებები აქვს ადამიანებს საზოგადოების წინაშე მშობლების წინაშე უფროსების წინაშე კანონის წინაშე და და რაღაცებს უნდა შეეჩვიოს ბავშვი თავიდან ოღონდ მეც ეგეთი ვარ მაგრამ ეხა არ მახსენე არ გონია რომ ეგრე დაზიანდეს ბავშვი ეხა იმიტომ რომ აიძულეს ანუ ნამეტანია რაღაცა ბებოს თორშებ რა და რა დაწესებსაც სუსტად ვიცი რომ უყარდა ზედ გადაყვებიან ხო და ეხა მინდა აუხსენია პავილოიან რაღაც კარაქიანპურს აჭმევს და მაგრამ მე რო გაიზრდება ეს ბავშვი ბევრად მადლიერი იქნება მამის რომელმაც ასწავლა რა არის ბებია რა არის мама რა არის დედა ვიდრე ის ბავშვი რომელსაც სვეუბნებოდნენ რომ მისი ესე ვილინგები არის სამყაროს ცენტრი ხო აი მე ესეთი ვარ რომ მეც საიდრა ჩემდამანება ხო რაც უფრო იზრდება დედაშენ ემსგავსებიო და იმიტომ რომ მეც ეგეთი ვარ სხვათა შორის ძალიან ესეთი ტრადიციულად ყოველ დედაჩემისნაირი ზუსტად რომ აი ეხლა საქართველოსთან გამოვაგზავნინე პასკის ფორმები აქაც იყიდება მაგრამ იქიდან კვერცხის აღებავი არ მოგცემთ მეგობრებო გაგინაწილებ მე პასკა არ მიყვარს და საისენი რა ქვია სპეციალური სანელებლები სუნელები პასკის რა და აი ხა დამეწყეს ამ პომიდურის მოყვანა რაღაცა ჭაპონიდან თესლები რო ჩავედი ქვიყიდე წიწმატის რაღაც ისეთი მართლა არა მაგარია кайდანე ძალიან გასართობია ვიღაცებს ურიგებდი ხოლმე გახსოვს ჩატში რო გწერდნენ რას ურიგებდი ვიღაცა ანუ შენეგონე ვიღაცა გასათხოვარი თუ რაღაცებს რო გწერდნენ ვიღაც გოგო ეგ არა ეგ იყო ინტრისელიო თუ რასეულებდი არა მოიცადე ეგ არის ჩემი ძალიან ოჯახის წევრი არ მინდა დავასახელო აი უახლოესი ოჯახის შემადგენლობაზე მე სიტყვა მახსოვს კი გეტყვი ხა ყავს ნათესავი რომელსაც რომლის ცოლის მოყვარეც არის მთელი
ჩვენი სანათესაოს ყველა ჩართული ვართ ამაში რა და სადაც ოდნავ ლამაზი გოგო შეგხვდება თავს ვალდებულად უთვლით რომ ფოტო გადაუღო და დედამისს ჩაუგდო და უთხრათ რომ მოგწოს ოღონდ პრობლემა რა შეჭა დედამისი წვეთს ამას და ეს ბიჭარი არ ეკითხება ოკეი და მოკლედ რაღაცა მოკლედ ამბებია რომ ვიღაცა გააცელა და ჩვენ ქალბატონმა დაიწუნა თქვა რაღაცა იყო როგორი რაღაცა ბიჭი წვივები აქ ესეთ ოღონდ მოდი ხა ამ ბიჭზე ვილაპარაკოთ უკარგესი უსაყვარლესი ულამაზესი ბიჭია ნუ უბრალოდ ხა ისეთი ასაკი აქვს რომ ხა ან ხა მოიყვანს უსან არ აზროს ალბათ ეს შეფა სტერეოტიპები 40 და რაღაცის 4-იანის 40 და ხო და მოკლედ კაი ხასიათზე ვარ და დედამისს ჩაუგდე ლივ ტაილერის ფოტო მეუბნები რომ ეს კაი გოგოა მეთქი და ხა ზირთად შეჩეული არის ასე ხა ვისაც ჩვენ უგდებთ მე და დედაჩემი ჩვენ ნატახტარში ვცხოვრობ ბოლო 20 წელია და ხა დედაჩემი ნატახტრელია და შენ პასუხი ხო და ეს წერს ხა არ მოეწონა როგორ ჩანს რა და ფიქრობს რა თუ ნატახტრელია და სულს რაღაცა ჩამოვაბარებ და ნატახტრელია ხო და ანუ თუ ნატახტრელი არ არის ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენ ეს ის ასე ნატახტრელი თუ ჩვენ ყველაფერი ვიცით ამის შესახებ და ნატახტრელია წერს და არა წილკნელი ეს სიტყვა მაგ ვერ გავიხსენე წილკნელი ეკნა პაუზა და ეს ხალხ აგრეგატ უკას პიენოზებს დედაბინც არის და მე მიწერე რომ აი ხელოვანი გოგოა მეთქი მამაც ხელოვანი ყავს და სტიუტი მომღერალი აბა მე იქ და ამ მოკეთ იქ ჩამოვია უბედურების არმა ამან რომ მიუტანა თავის დაკალებს ეს რა და ერთმა იცნო რა რომ ეს არ არის ეს ნანახი მყავს ეს მეგონი ხარ და ტიტული მყავს ნანახი სადღაც და მოკლედ ესე გაბიბაზერ და მე კაიბას და რა ბაჭთო ხო და მე რატო დამახსოვრე ეგ სტატუსიც ალბათ ანუ არ მინდა ხოლმე მოგიწყობა სიტყვა მომეწონა ჩემ წილკნელი ძალიან მაგარი სიტყვა და ვფიქრობდი რა გავავიყენო მე თქო რა არა ნატახტრელიც კარგი სიტყვა კარგი სიტყვა ნატახტრელი ყოფილა თორმე იზბომბი რომ ანუ ყველაფერს გაიგებ ეგრევე არა ეგ არის ჩვენ ხო სხვადასხვა ნატახტრელობა ეგეთი მარტივი არ არის ჩვენ მანდ ვიყიდეთ აგარაკი კი არა ნახე აგარაკი ვიყიდეთ 2006 წელს და მაშინ კიდე როგორი პერიოდი იყო ეს თლად ბოლომდე გამრიცხველიანება არ იყო და ვისაც რამდენი სტავკები იყო აი 10 ლარი უნდა დაგედო შუქის ფული ყოველ თვე რამდენს მნიშვნელობა არ ქონდა და რამდენს წვავდი ხო და ხმა და ორი კატეგორია ხა ეხლა კიდე უფრო შესანიშნავ ადგილად გადაიქცა ნატახტარი მაგრამ მაშინაც იყვნენ ტიპები რომლებიც გაგარაკი ქონდა გვეძახდნენ დაჩნიკებს ხარ დაჩნიკობა ავტომატურად მოიაზრებდა იმას რომ თბილისიდან მოდიხარ და ცხოვრობ ნატახტარში და ესე იგი რაღაცა ფული გაქვს ამიტომ 10 ლარის ნაცვლად დებდი 25 ლარს რა მაგრამ ეხლა ჩვენ საქმე მეშია რომ დეჩემ გადავიდა ეკა რომ ქალბა იყიდა საქმე და დასახლდა რა ნუ არ არის დაჩნიკი თავი დილი და საღამო მთელი წლის განმავლობაში და მოკლედ ანუ ამ ხალხს ვერ ვაჯერებდით რომ 15 ლარის ეკონომიის გამო კი არ გთხოვთ რომ ნატახტელებად გვაღიოდო 10 ლარი დავდოთ 20 ანუ მართლა გცხოვრობდე და მოკლედ ვიდრე ჩემი გამზდელი ბებო არ გარდაიცვალა და არ დავასაფლავეთ ნატახტარში ანუ ამით ნატახტარელები მიხვდნენ რომ ჩვენ მართლაც აქვაპიებთ არჩენეს და მოკლედ ტარიფი დაგვიწიეს და გვაღიარეს და ისე ნატახტელად მიგვიჩნიეს და ეხლაც იქ არის შენი ოჯახი კი ჩემი ოჯახი იქ არის აბა რას ქვია ნატახტარი არის ძალიან ახლო ხო თბილისთან ანუ ძალიან ახლოს არის და აი დღემდე ხა ჩემი შვილი აქ ცხოვრობს ბრუკლინში და რომ მოვდივარ ხოლმე პენსილვანიიდან ან აქედან რომ მივიდივარ ხოლმე ხშირად წამომწდება რომ და ნატახტარ პენსილვანიაში მივიდივარ და ეს მგონი არის სოფელში იქიდან ფოტოშორის ეგ მეც მჭირს რომ ანაცვლებს ორი ლოკაცია ერთმანეთს რა ანუ საქართველოს თბილისიდან ნატახტარში არის ბრუკლინიდან პენსილვანია აი რაღაც ესე ვარ ხო და ტვინი შვება ავტომატურად ეგეთ რაღაცა რაღაცა ცდილობ რა როგორ გითხრათ აი ჩემ თავს რაღაც პატარა კომფორტები მოუწყო რომ რაღაც არ გავიგე ეხა ორი სიტყვა იმაზე გითხარ ეხა რამდენად გართულდა რაღაცეები როგორც ამბობენ გართულდა კი არა აუცილებლად გართულდა რა თქმა უნდა მე გამირთულდა პროფესიულად ის რომ ჯერ ჩემ თავზე ვიტყვი და მე თავშესაფრის მანძიებლებს და ზოგადად საიმიგრაციო კუთხით რომ ყოველ წამს იცვლება ფორმები რაღაცა ეს სქესი ამოვარდება ხან მასიზავს რაღაცა ეხა განსაკუთრებით ჯენდერ კი ბატონო ადრე ქონდა ეგეთი საშუალება რომ შენ შეიძლება არ აიდენტიფიცირებდი თავს არც ქალად არც კაცად და ქონდა ოპშენი other ხო და მოკლედ მე ხა ხო გადაწყდა რომ აღარ არის other ან ქალი ხარ ან კაცი ხარ და მოკლედ ეს მთელი 10 40 ფორმები გაკეთე 10 40 ნახე როგორ დააწყეთ ტაქსს
ხო და ძალიან ბევრი ფორმა თავიდან ერთი ფორმიდან ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება იყო ეს მაგათთვის როგორც ჩანს, იმიტომ რომ როგორც წესი grace period და საშუალო პერიოდი ყოველთვის ჰქონდა. აი როცა მაგალითად რაღაც ფორმა იცვლება, ყოველთვის გვეუბნებიან რომ დღეიდან შეიცვალა ფორმა, მაგრამ რაღაცა 1 აპრილამდე თუ გინდა გამოგზავნე ძველი, იმიტომ რომ რაღაცა გზაშია, რაღაცა grace period-ი გაქვს რა. არა, უბრალოდ შეიცვალა და მორჩა, არავითარი, ყველაფერი უკან გამოაბრუნეს, ვინც მანამდე ქონდა გაგზავნილი. იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს რაღაცა ეს თან ახლა მე ვიმყავს ხა ტრანსგენდერი ხოცები, სულ აღარას ან ყავს რაღაცა არა, ტრანსგენდერზე არის, მათ ხო არის, რომ ვიხუმრე მაგაზე, რატო შემეცვალე მოთხარ ჩემთვის Facebook-ზე ზაუბრება მე ხო რაღაცა. არა, სამსახურზე რო გზავნი მაგალითად, აქ გაქვს ოფშენი, რომ არ გაქვს სურვილი უყოს ხო მაგ კითხვას, როგორც ეხლა აღარ გაქვს ეგ ოფშენი. ფედერალურად აღარ არის, ნიუ-იორკის ფორმები არის ალბათ. ხო და ეს იყო ალბათ ყველაზე მძიმე ჩემთვის რომ რაღაცა ორიენტაცია. მომიწია რომ ფორმების ცვლილების გამო, რაც შეეხება სასამართლოს ამ ქვეყანაში მაინც არის მიუკერძოებელი სასამართლო, ამიტომ ვერ ვიტყვი რომ მოსამართლეების გადაწყვეტილება რაღაცნაირად შეიცვალა. სხვათა შორის მე ვიცი რომ გაუშვეს 21 მოსამართლე. საიმიგრაციო მოსამართლე. არა, ვიღაცები თავისი წავიდან, ვიღაცებს უწევდა თუ ვიღაცები ხა მიდიან ეს საიმიგრაციო მოსამართლეები როგორც წესი ეს რაღაცა კარიერის დასასრულად. საიმიგრაციო მოსამართლე რო სადღაც გადავიდა და რაღაც პროკურორი გახდა, ეგრე პირიქით როგორც წესი ყოფილი ადვოკატები, პროკურორები. ხო, ესენი არის ხო, რაღაც ესეთი ესე რაღაცას უყურებ მოსამართლეების ბიოგრაფიებს, მაგრამ ანუ მოსამართლეების გადაწყვეტილებაში მე პირადად და ისედაც ხა დინამიკა არსებობს, რაც ჩემპიონატზე არ გაშუაშია, არაფერი არ შეცვლებთ რომ მოგეხსენებათ, რომ სასამართლო ამ ქვეყანაში არის დამოუკიდებელი და თქვათ იმის პრეზიდენტის პოლიტიკას დიდად ანუ ისე ეგრევე დარჩა ისინი გადაწყვეტილება. უბრალოდ ისეთ არის პროცედურები, ანუ აბსოლუტურად სხვა საფრთხეები გამოჩნდა. გამოჩნდა ესეთ საფრთხე, როგორც არის expedite removal, ანუ სწრაფი გაძევება. უბრალოდ მოსამართლეს არ ეხება. ანუ ტიპები მოსამართლის გვერდის აავლით, ანუ შენ თუ 2 წელია რაც ჩამოსული ხარ, 2 წელზე ნაკლებია რაც აქ ხარ. DHS, ანუ Department of Homeland Security ჩვენენაზე, ვინც არის პროკურორი, ვინც გედავება ამას, ხა მოსამართლე რა იცი, შენ საიდან შემოხვედი, თუ ვიღაცა არ უთხრა, რომ ეს კაცი შემოვიდა სამხრეთ საზღვრიდან და მე ვუჩივი ამას, ხო? და იქამდე ვიდრე Department of Homeland Security არ გიჩივლებს მოსამართლესთან, შენ სასამართლოში არ ჩანხარ, ასე ვთქვათ, ანუ არა, შენ ხარ ამოწმებ შენს A number-ით, alien number, იქ გეუბნება რომ არ ვიცით შენ ვინ ხარ და რეალურად თუ პროკურატურამ არ უთხრა, რომ ეს კაცი დამნაშავე შემოვიდა მექსიკით და ბრალი ედება იმაში, რომ საიმიგრაციო კანონი დაარღვია, მოსამართლემ არ იცის ეს. ხა DHS-მა დაიტოვა უფლება ამ ახალი რეგულაციით, რომ თუ ადამიანი 2 წელზე ნაკლები არის აქ, უბრალოდ რა ფორმით გაავრცელებს ამას და ან მასობრივი იქნება ეს თუ რაღაც ჯგუფებს აიჩებს თუ რაღაც რა იქნება არ ვიცით, მაგრამ აქვს უფლება დაიტოვა იმის უფლება, რომ თუ 2 წელზე ნაკლებია რაც ამერიკაში ხარ და ჯერ არ ჩანხარ, ისე ვთქვათ, ანუ არ გადაუცი ხარ სასამართლოში, თუ რომ ეს დააშავებდი ადრე, იყო შემდეგნაირად, რომ ესე პირდაპირ არ უნდა გადაეპორტებდა, ანუ საწადის არ არის ეგრე. ანუ აუცილებლად შენ როგორც თავშესაფრის მაძიებელს გეძლეოდა შანსი, რომ საიმიგრაციო სასამართლოს გავლით თუ მოგცემდა თავშესაფარს არჩევით, თუ გადაეპორტებდა, აღოდ ბოლოს სიტყვას ამბობდა საიმიგრაციო სასამართლო. ეხლა თუ 2 წელზე ნაკლები არის ადამიანი აქა სამხრეთ საზღვრიდან შემოსული იქნება თუ ვიზით. ნაკლების საიდან ითვლება? მე არ ვიცი ხანდა. დღეს შემოსვლიდან, ანუ ყველა ადამიანს აქვს თავისი notice to appear. ჩემი შემოსვლიდან 2 წელზე ნაკლები. ხო, როცა შენ შემთხვევაში გვაქვს აი 94 სადაც წერია რომ შემოხვედი და იმ ადამიანებს ვინც სამხრეთ საზღვრიდან შემოვიდა აქვს notice to appear, ანუ ბრალის ფურცელად საზღვარზე მისეს ეგრევე აახუტეს. აღოდ გადასეს არ გადასეს ეს DHS-ის პრობლემაა, მაგრამ შენ მოგცეს რა რომ იცოდო შენ ბრალები შეგედება, მაგრამ მე რას ვიზავთ? ეს მაგათი საქმეა რომ გადასებენ, არ გადასცემ. ამიტომ თუ ის სასამართლოზე არ არის გადაცემული, DHS შეუძლია ჩასვას expedite removal-ში. ანუ სწრაფი გაძევების პროცედურაში რაღაც დააშავ, მორჩი კარგად იყავი. არავითარი საიმიგრაციო განხილვა. ხო, და ამას საფუძველი ჭირდება, რომ დავაშავა და მე თუ პროსტა აი რაცი кайფა ვიღაცამ გადაწყვიტა. საქმეს მაგაში რომ ამის უფლება აქვს, რომ უბრალოდ მოვიდეს შენთან და გითხრას, რომ 2 წელზე ნაკლები აქ ხარ, ოკეი. ბოდიში. ანუ ამის უფლება აქვს რეალურად. ეგეთი ფაქტი არ გამოვლენილა ჯერ. ანუ გასაკუთრებით ქართულ community-ში რომ ვიღაც ტიპთან პოსტა იმდენ მოვიდა რომ 2 წელზე ნაკლები აქ არის. მაგრამ ნახე როგორი პრობლემა წამოვიდა, ანუ ამ ადამიანებთან ვიღაც ადამიანები დააკავეს ისე რომ აი წარმოდგენა არ ქონდათ რა მოხდა. და მე აღმოჩნდა რომ ამ ადამიანებს განსაკუთრებით პენსილვანიაში არის პრობლემა. აი ეხა დაიჭირეს ადამიანი აპრილში, 2025 წლის აპრილში რატო? იმიტომ რომ 2024 წლის ოქტომბერში ხონდა DUI, driving under influence.
ეს არის პრობლემა სერიოზული. ოღონდ ამ ადამიანს ბავშვი ეჭდა მანქანაში. ხო და გარდა ანუ მაშინ გამოუშვეს რა ახლა ამ ტიპა ნახა რომ ცოტა ქონდა დალეული, ოკეი, კაი, გაუშვეს, მაგრამ იქ რაღაცა რეკორდი გაკეთდა რა რომ რა თქმა უნდა, ხო რა UI რეკორდია. ანუ პროცესი გააჩერეს და შეამოწმეს დასვამი იყო. არა, ხო, უბრალოდ გააჩერეს, შეამოწმეს დასვამი იყო თუ არა. ანუ ეს ტიპი ვერ ატარებდა ისე როგორც უნდა გაატარო მანქანა. ხო, ჩაბერა იქ ამოუგო რაღაცა, მაგითო გააჩერეს. იქ იჯდა ბავშვი, ხო, როგორც არის ჯარიმა რა თავისი ყველაფრით მოსმენით ამით, ეს საქმე დაიხურა, მაგრამ ანუ კრიმინალური ნაწილი ამ საქმის მორჩა, ანუ ამ ადამიანს ჩამოეწა, ალბათ აიყვანა კარგი ადვოკატი, რომელიც გააბრავა, არ ვიცი. მაგრამ საიმიგრაციო კუთხით ეს ჩანაწერი დარჩა რა. ამიტომ მაგისმა ოფიცერმა, რომელიც არ იყო კარგ ხასიათზე, უბრალოდ ხა ყოველ წამს ხო აქვს ადამიანი წამს მეთქი, ყოველ წელს, ყოველ თვე რაღაც ვეძლობ ჩექინები ხო, სადაც ოფიცერი შენ გაკონტროლებს, როგორ იქცევი რა. რა ოფიცერს ამოუგდო, რომ ამას კი არ უწევს ჯერ ჩექინი, მაგრამ ჯაგერ 6 თვის წინ ეს მთვრალი ბავშვთან ერთად დაიჭირეს DUI-ზე. ამ ოფიცერმა ჩათვალა ეს ადამიანი საზოგადოებისთვის საშიში. კი, იმას მიხვდა რომ რაღაცა კარგი ადვოკატი აიყვანა და მოსამართლეს დააჯერა და თქვა რაღაცა $1000 დასვლა, გადაიხადა 100 რაღაც ეგეთი და ჩამოიწერა, მაგრამ ოფიცერი თulis რომ ფაქტი ხო ასე დაწესულა. ანუ ამან ეს კრიმინალურად როგორ მოაგვარა, ამას არ აინტერესებს საიმიგრაციოს. ადრე დაიჭირა. საემიგრაციო დაიჭირა და გააძევა უწელზე მეტი რაც აქ არის. აი პრობლემა დაიჭირა და გადაიყვანა საემიგრაციო ციხეში და უბრალოდ შენ გარეთ არ და დასაჯარით შენ გარეთ არ დაელოდები შენს გადაწყვეტილებას. აი ახლა გექნება საემიგრაციო მოსამართლე ჩააგირიჯავს ერთ თვეში და თუ მოგცა თავისუფალი კი ბატონო არ არის პრობლემა, თუ არ მოგცა ვერ წელს შენ ქვეყანაში. ამით დასაჯა ასე თქვა. ამიტომ ეს რაღაც პეატრი არის. ხა მოდი გაუმარჯოს სიმართლეს თქვათ რომ დემოკრატების დროს რაღაცა უფრო ისეთი რაღაცები როგორც იყო რაღაცა არც ხა სამდენ კარგია შოპლიფტინგი რაღაცა ის ადამიანები მე შემეცოდებოდა თუ არა ეგეთი ადამიანი თვრალი რო ბავშვი ჩაიჯენ მანქანაში ხო ეს ხო ცოტა ის მე მესმის შენი კუთხე შენი მე სხვანაირად შენ ემოციის მომენტი არ გაქვს ჩვენ ვართ იმ ქვეყნიდან სადაც ყველა სვამს და ყველა დადის მერე მანქანაში ცალ ეს ადამიანს ვერ მიხვდა თვითონ აი რა დააშავა შეიძლება ერთი ჭიქა ქონდა დალეული ნორმას წოდნავ გადაწყდა თვრალი არის ხო თვრალი არისო ხო და რაღაცა ესეთი მომენტები არის ერთი ჭიქა შეიყო მაგითი გართულდა ასევე პრობლემა არის ის რომ რაღაცები რაც არ გართულდა აი ისე აღარ არ მინდა რომ ეს თემა განმოვცემთ რომ ცლად ვილაპარაკეთ ამასთან დაკავშირებით არ გართულებულა ის ელემენტარული რაც ჭირდება თავისუფლის მაძიებელს ეს არის ის რომ თავისუფლის განაცხადი ჩაიბაროს სახელმწიფომ შენი და 6 თვის გასვლის შემდეგ მას შემდეგაც მოითხოვ თავისუფლებას მოგცეს მუშაობის უფლება და სოუშალი ეს საბაზისო საწყისი ელემენტარული პირობა საიმიგრაციო კანონში არ შეცვლილა მაგრამ არ ვიცი ყოველ კვირაში ერთხელ ვიღაცა რაღაცა ჭორებს რაღაცა პანიკას აუწყელებს რომ შეწყდა თავშესაფრები შეწყდა მუშაობის უფლების და სოუშალის გაცემა კი პანიკებს აუწყებენ ძალიან არა ამ ხრივ არაფერი არ შეცვლილა და რაც შეეხება ხა დანარჩენ ისეთი პროცედურები შეიცვალა როგორც მაგალითად თავისუფლის მაძიებელს არ აინტერესებს მაგალითად ის რომ მე DHS-ი მალოდებულებს რომ რასაც გავაგზავნი იგივე გავაგზავნო იმაში ანუ ადრე თუ შემეძლო ონლაინ ამეტოთა DHS-ისთვის იგივე კოპია ამას თავისუფლის მაძიებელი თუმცა ის ხო შეიცვალა რომ ჯობია რომ წესრიგში ანუ ზოგს ხო რაღაცა კეისები ატვირთული არ აქვს ისა ეს აი სასა ნახე როგორი რაღაცა რამე კი არ შეიცვალა უბრალოდ კანონის ახსნა მოთხოვნა ეგ ცვლილება ვიღაცისთვის თუ ეკი და ეხლა DHS-ი ნახე როგორ რაღაცა ტიპებს მაგალითად ბაიდენის დროს გამოატანეს საბუთი სადაც წერია რომ მისამართს თუ შეიცვლი 5 დღის განმავლობაში გამომატანენ ეს ტიპს მისეს 2021 წელს მაშინ როცა ტრამპი ჯერ კიდე ჩამოყალიბებული არ იყო უნდა თუ არა კენჭის რა ეს ხო ეს არის სიმართლე ხა ამ ადამიანს გავიდა კაცო 4 წელი ჯერ კიდე რაღაც ვერ მიუყვანია ბოლომდე თავის ბრალი კი არა უბრალოდ რაღაც ვერ მივიდა არ იყო ამის საჭიროება და იმიტომ ხო და ეხა როგორი რაღაცა იცი რომ ანუ ეხა ეს აი ეს ოფიცერი მიადგა სახში და ეუბნება რომ იცი შენ 5 წლის განმავლობაში შენი პრავა ანუ ამომივიდა და ხანი გაქვს პრავა კი მაგის მოწობა ხანავს საჭიროა ხა ჩამოყალიბდი სათხემ და მე შენ მიმაჩნი ხარ არასტაბილური ტიპა და ამიტომ მოდი მე შენ ფეხზე ბრასტეტი უნდა შეგაბა იმიტომ რამდენჯერაც მისამართი შეიცვალე არც ერთხელ არ გამაგებინე ხა ეს ადამიანი აბრალებს იმას რომ რაღაცა არ ვიცი სხვა აქტი სხვა პრობლემა ეს კანონები ისედაც მოდიან ჩვენთან და უნდათ გადასახადების გადახდა ოღონდ აქ აქვს სასამართლო ხა ცხოვრობს პენსილვანიაში ამისთვის შეტყობინებული არა აქვს
გადატანილი არ აქვს სასამართლო და მისამართი მთლ საერთოდ და იქ უნდა ჩაბარება. ანუ იქ ნამუშევარი და როგორი რაღაცაა. რაც აქ იქ უნდა კონდეს სასამართლო. ეს ტრამპის მოგონილი არ არის. ეს ხო, არა, გასაგებია. უბრალოდ ახამდე DHS ახლა მოსამართლეს ეგ საერთოდ არ ინტერესებს, რაც შეეხება დეპარტამენტ ან ვინც არის შენის. ამას ხო ეს პროკურორი ედავება. კაცი ამბობს რომ მე იქ 18 საათი ყოველდღე მუშაობდი ფილადელფიაში. მე ცხოვრობდი ნიუ-იორკში, აი აბსურდია რა, ისეთთვის რაღაც სიტყვები და ისეთ სამტკიცებელი გაქვს რომ ნორმალური კაცი ხარ და ადამიანი ხარ და ამბობ აშკარად ყვილი გაქვს საბუთებში რა. ესეთ დროს როგორც წესი არ ედავები მოსამართლეს, იმიტომ რომ თუ კი ნახე როგორ არის credibility აი პირველი უნდა დააკმაყოფილა ხო საიმიგრაციო დომის არის შენი სანდოობა და თუ კი შენ პირველივე შეხვედრაზე იტყუები შენს მისამართს და ეუბნები რომ ეს ჩვენ გონია რომ ახლა რა მნიშვნელობა აქვს ნიუ-იორკში ვცხოვრობ თუ ფილადელფიაში თქვა როგორ არის შენ მოსამართლისთვის აქვს ამას მნიშვნელობა როგორი ადამიანი ხარ მაგის მანიშნებელი იმიტომ რომ ხო ნუ იმან უნდა შენ ამას ატყუებ რომელ ქალაქში ცხოვრობ იმაში რატო დაგიჯეროს იმაში რატო დაგიჯეროს ხო ამიტომ პირველივე ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანია და პროხონდ ხა ამას მე რაზე მეშლება ნერვებიც რომ აი ამ ინფორმაციის მიწოდებას უნდა კონდეს ესეთი ხა უბრალოდ ჩვენ არა ფორმალურ გარემოში ვსაუბრობთ მაგრამ მე როცა ვაწვი ინფორმაციას ჩემ ფოლოვერებს ხო ყოველთვის ვსულობ რომ რაღაცა ესე ლამაზად ჩამოვზეო და არა ის რომ ხალხო გაგვადეპორტებენ ანუ როცა რაღაცა არის ხოლმე მე ვსულობ რომ მიუხედავთ იმისა რომ მე არ ვარ თავისუფლად მაძებრი სამხრეთ საზღვრიდან შემოსული რაღაცა ჩემი თავიც გავიყვანო იმიტომ რომ მე ამ ხალხის ნაწილი ვარ იმიტომ რომ რეალურად ამ ხალხმა მომდობა გამომიცხადა და რაღაცა მეც მგონია რომ ჩვენ ერთად ვართ მაგრამ ეს ხალხი რაღაცა ის პანიკის აღწევები ხო რაღაცა პასპორტით გაგადეპორტებენ ეს ერთხელ ჩვენ ქონდა ვიდეო ესე იწყებოდა ნუ ისწავლე ინგლისურს იმიტომ რომ ჩვენ ქართულად ანუ ის იყო რა just content-ი რა რა თქმა უნდა ყოველთვის მივესალმებით განათლებას და იმას რომ ქართველები ინტეგრირდნენ ამერიკაში და ბრაიტონსაც გაცდნენ და ჰოლივუდსაც ხვდებით მაგრამ ანუ ყურადღების მისაქცევად რომ ინგლისურს იმისთვის კი ვისწავლი რომ ტაქსები ინგლისურენოვან კომპანიაში გააკეთო ქართულად გაემსახურებით რა ეგ იყო იდეა მაგრამ კომენტარებში წამოვიდა რომ კაროჩეო თქვენო ყველანი გასადეპორტებელი ხართ თან მოქალაქეა ეს ვინც ჩვენ დანიელი ჩვენი ვინც იყო რა ვიდეოში და ტიპი ვიღაცა იყო ვინც გვიწერდა რომ გუშინო ტაჯიკები დაიჭირესო და ინგლისური რო არ იცოდნენ გაადეპორტესო არა მაგაზე ხარ ეგ რა შეიძლება ეგ შეიძლება CDL-ის პრობლემა იყოს ეგ კომპლექსური პრობლემა ისა მართვის ტრაკერებს თხოვენ ინგლისურს ეხლა იმიტომ რომ ნახე როგორ არის ეხლა აი ეგეც ხო ადრეს ეს ყვებოდა რომ CDL-ის გამოსწორე ვიღაცები გააჩერეს ხო ეს orally ბარდება რა ეგ გამოსწორე CDL-ი მნიშვნელობა ძალიან ისეთი გაისახება მაგრამ რაღაც ხრელები არის ხა რომ ამ დროს გაჩერებს ის იმიტომ რომ ანუ გამოსვლის ჩაბარების მუღამი არის ეგ რომ ინსპექტორი და შენ ინგლისურად ელაპარაკები რომ აი ეს ნაწილი არის ესეთ გამოცდა მე ესე ვიცი CDL-ის რა ანუ არ მარტო საერთოდ ეს ინსპექტორი რო კითხავს შენ ინგლისურად ელაპარაკები მანქანასთან მიყავხარ და უნდა აღუწერო რა რომ აქ ის არის მუხრუჭები ამას რომ დააჭერის და ინგლისურად უნდა ანუ აი დაუში ვიღაცა ტიპი გაჩერებს ეს დიოდის და რომ მათგანი და შენ მე უგნები და გეუბნება CDL-ის პრავა საიდან რა და რომელიღაც შტატებმა მიიღეს ეს რა და პირდაპირ ართმევენ მართვის მოწმობასთან იჭერენ ხო მაგრამ დეპორტაცია იმის გამო რომ ინგლისური $5,000 ჯარიმა და რაღაცა ის ხო დეპორტაცია და იმის გამო რომ ინგლისური არ იცი და გაგდეპორტებენ ეგ არის ხო მე ასევე პრობლემა მგონია რომ აი ის ადამიანი რომელიც ამას იჯერებს რომ ინგლისური ენის არ ცოდნის გამო შეიძლება რომ რაღაცა გაგადეპორტონ ეს პრობლემაა. ძალიან დიდი პრობლემა. აქ კიდე საერთოდ სხვა პრობლემასთან მივდივართ, მე კიდე სხვა პრობლემასთან მივდივართ. ხო, რო ერთმანეთს აშინებენ მე რა ადამიანები მაგით და პანიკებენ და რაღაცა რა ის თავიდან ხო იცი ანუ არ გახვიდეთ გარეთ რეიდებია საშინელებები ხო არა აი არ მინდა რომ ჩვენ აი ვიღაცა მაგალითად გოიმური დრამებით გავაფუჭო ვიღაცა მუცხრა რომ ფეხები ჩამოიყენ დავინახე რომ პოლიციელები ვიღაცა რეიდები არის რაც ჩამოვედი World Trade Center-თან ხო იცი ვიღაცამ აი კიდეც ნიუ-იორკის მერს მაგას ერჩოდნენ არ ვიცი თუ მოგხვდათ ეგ თვალში ვიღაცა ტიპმა გოგოს კრახელი და ჩააგდო მეტროში და გოგომ ფეხები დააკარგა თუ რაღაცა და ნიუ-იორკის მერია მოიფიქრა როგორ ებრძოლოს ამ პრობლემას და
გააკეთეს ეგეთი რაღაცა, რომ მეტროში იქ კი არა იმასთან, სადაც პლატფორმაა. ჩასასვლელებთან დააყენეს პოლიციელები, რომლებიც ჩანთებს უმოწმებდნენ რუგზაკიან ტიპებს. ანუ რეალურად მოხდა ეს დედასპიცა ვარ და თვითონ ნიუ-იორკერები წერდნენ, ცოტა ვერ არისო ნორმალურიო, რა შუაშია, ეხლა მე რუგზაკით ჩავდივარ მეტროში თუ რუგზაკი იმასთან მე ხელს ვკრავ თუ არა ვიღაცას, ანუ ვაფშე რა კავშირი. უსაფრთხოების ზომებთან ის არის აბსურდული რაღაცებია დაცვები, მაგრამ სხვანაირად ის იმიტომ დგას იქ რომ გაჩვენოს რომ აი ვიღაცა დგას და ვიღაცა ყურადღებას აქცევს იმ არა რაღაც ლოგიკა თუ აყენებ ამის ქვევი დააყენე რა პლატფორმაზე რაღაც ლოგიკა ექნება თუ უბრალოდ მე რასო ვიცი რომ ეხა მე რომ გამოვიარო დავინახო რომ ვიღაცა გაჩერებული ყავთ გადაუღო ამაზე ავტორიტო რომ აი რეიდებია ანუ აი მაგებს შეგვიძლია მაგას ხო აი სუ იმპორტანტ აი რა კაი მაგას არ მესმის აი მართლა იცი რა არის ნეგატივი არის ყურადღების პორნოგრაფია რა ანუ პორნოგრაფიის ერთ-ერთი სახეობა ანუ ძალიან ბევრი აი ტელევიზიები აიღე მედიაში არის რომ ბევრი რამე არსებობს ნეგატივის მარტო ნეგატივს რო გაჭმევს რა ნეგატივი ცოტა ჟღერს მაგრამ ხო და ანუ ნეგატივი არის აი ისეთი რაღაცა რაც ადამიანების ყურადღებას ძალიან იქცევს რა აი ვერ წყდები ხო კიდე თუ არ გინდა ხო ანუ იმიტომ რომ რაღაც სამყაროზე ორდერს გთავაზობს სხვანაირს და ანუ აბა რა ხდება და თან ეს ალარმის მომენტი ხო ადამიანის ტვინს აქვს ორი ფუნქცია თვით გადარჩენის ინსტინქტი, ანუ რომ სულ უნდა იფიქროს იმაზე, რომ გადარჩეს. როგორ გადარჩეს და მეორე, როგორ დაზოგოს კალორიები, ენერგია იმისთვის, რომ მე შეინახოს ისევ თვით გადარჩენის. ეს ორი მთავარი ფუნქცია. და აი ამაზე მუშაობს ნეგატივი. ზუსტად. რომ გგონია, რომ აი იქ არის ინფორმაცია, რომელიცაც უნდა თავი გადაირჩინო. ხო, კაი, შე როგორც მიმღები ამ ნეგატივის. და მე როგორც გამავრცელებელი ვიღებ იმას, რაც მინდა აუდიტორიას. ყურადღებას, attention-ს. ხო, როცა ანონიმური არის ეს პოსტი, რომ აი რაღაცა ის ანონიმურად. ნუ მაშინ ბოროტი ვარ. ხო, მასობრივი. მაშინ უბრალოდ ბოროტი ვარ. აი, გარი, იმიტომ ამაში არ მგონია, რომ რაღაცა ესეთ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ ბოროტებია. ბოროტები ხო ახლა როგორც είπα მე მორიარტის დონის ბოროტ ადამიანებზე არ ვლაპარაკობ. აი უბრალოდ ბოროტი რო ხარ დებილი რო ხარ. შეიძლება ბოროტი არ არის და ის ფიქრობს რომ აი ხა ეს ხალხი აქ დაიცალოს და საქართველოში მოხდეს ის უკეთესია მათთვის და იმისთვის და იმისთვის და არა, აი მაგას აზროვნება. შეიძლება ის არის რომ გავლენა რო აქ რო ხალხის დაპანიკება შეუძლია ეგ მოწონს. ხო, არ ვიცი, მაგათი мотиваცია ადამიანის არის ხო, გამოსაცნობია ყველა ჰეითერის და ყველას мотиваცია. აი, ხო, ტროლების ცოტა კიდე კოლეგიალურად მესმის, მაგრამ ბოროტების არა, მე არ მიყვარს ბოროტ ადამიანებს ვერ ვიტან, რა ვქნა, ვერ ვეგუები, არ მიყვარს, აფეთ ვცდილობ რომ გავერიდო და აი გავაანფოლო და აბლოკო გავერიდო აი რაღაცა. ნუ ეგ ადვილი ბოროტები ადვილი გამოსაცნობები არიან, ანუ ვერიტანენ და არ შეუძლიათ მიიღონ სხვისი კარგად ყოფნა რა, ანუ ეგრევე ცუდად ხდებიან, ანუ გრუზებიან და მაგით ვცნობ ხოლმე რა ტიპებს, რომ აი ეს უეჭველი ბოროტი, იმიტომ რომ ისეთ რაღაცაზე დაიგრუზა. ხო, მარტივისა, ხო, ელემენტარულ სიკეთესზე. რაღაცა ვიღაცამ რაღაცა სადღაც ჩააბარა, ან აი ვიღაც ან აი თუნდაც ეხა ხო ისეთი ხელისუფლებაა რომელიც არ გვევასება კი არა ბევრს მაგრამ თქვათ რამე კარგი მოხდა ქვეყანაში რა აი რაღაცა ხო შეიძლება მოხდეს კარგი და რა თქვა და ძალიან ბევრი ადამიანი დაიგრუზება აი მართლა რომ არ უნდა ის world order-ი გამოჩნდეს რომ რაღაც კარგიც ხდება რა ხო მაგრამ მე ძალიან ფილოსოფოსობ ვეღარ ჩემი მასი ამაშვები ხო და რა ამერიკა ჩვენ დაუფლება აი მომენტის კონდა ხო ეგ საინტერესო თემა კიდე ამერიკის არჩევნებს მხოლოდ გამშუქებლის პოზიცია მქონდა და არასდროს არ მიმიცია საკუთარი თავისთვის უფლება მიუხედავად იმისა რომ ჩემთვის როგორც საიმიგრაციო პარალეგალისტვის ამ საიმიგრაციო პოლიტიკის ქვეშ მუშაობა ძალიან რთულია არ მიმიცია ჩემი თავისთვის უფლება რომ ამერიკელი ხალხის არჩევანში აი საქართველოს ნატახტაში შეუჟე ეს თამამად შევძლებდი რაღაც გაკრიტიკებას მაგრამ შენ თვითონ როცა აი ამ პროცესის მონაწილე ხარ რაღაც ავტომატური
რაღაცა მინდა თუ არ მინდა ავტომატური პატივისცემა არსებობს ეგეთი ტერმინი ხო? კი, მაგას არჩევანის მე მაგას მე ეგრე ვიყავი სამოქალაქე გავხდი და მე აღარ ცემ პატივს. არა, მე რიგით აქ მინდა ვიყო ჩართული და რაღაცა მაგრამ ის მომენტი გააქვს აქაურ ამბავზე და არა უკვე იქ უკვე იმის მოქალაქე აღარ. არა, ჩემი შეკითხვა სხვა. არა, ნახე როგორ თქვენ აქვს დამოკიდებულება საქართველოს მიმდინარე პროცესებზე გაქვთ იგივე დამოკიდებულება, როგორც მე მაქვს ამერიკაში მიმდინარე პროცესებზე, რომ ვთქვი რომ შენ აქ უნდა მიხედა, ხო? მე მაქვს ეგ რა, რომ ახლა ხა ჩვენი პრობლემა რა არის? აქ გვეუბნებია რომ ჩვენ დავიჭიეთ ეს ტრაპი და შენ ვინ გეკითხება უსაბუთოები და საქართველოს იტყვი რაღაცა გორები რომ აბა ჩამოდი და აქ ლაპარაკე მანდე და ლაპარაკი მარტივია და სიმართლე მოკლედ ამ კიჩენი ის უფლება არის პოლიტიკას განუყე ისინი მაინც არ ვიყურებენ ჩვენ ის უფლება არის თავის თვითაღიარებული უფლება არა ის იმაზეც უნდა თქვა აზრი ამაზეც უნდა თქვა აზრი არის ნამდვილად მაგრამ არის უფლება რომ ანუ აზრის გამოთქმა თანდაყოლილი უფლება ადამიანის სიტყვის თავისუფლების მით უმეტეს ძალიან ცივილიზებული ფორმით ხდება ეს მიხსვლით და შემოხაზვით. გახსოვს ერთი კვირის წინ ვნახე და მაგას გავუნებოდ რომ უკვე იმდენად იშვიათი გახდა ჩემთვის აი მოაზროვნე ადამიანის ნახვა რომ აღარ ვაკვირდები უკვე რომ ჩემს აღარ აქვს მნიშვნელობა რას ნამდვილად სწორად მიდის მისი მსჯელობა. მთავარია რომ რაღაცა დაიწყოს მსჯელობა სადღაც მივიდეს და აუცილებლად ადამიანი რომელიც აზროვნებს თავისი აზროვნებით აუცილებლად მივა მისთვის სწორ გადაწყვეტილებამდე და ну ესე უბრალოდ მართლა მირჩევნია რომ ადამიანმა თუნდაც არასწორად თავიდან და რაღაც თავისი მსჯელობა დაპოსტოს, თქვას, გამოთქვას, ვიდრე აი უბრალოდ არაფერი და ესე იყოს ესეთი კონფორმისტულად განწყობილი ეგეთი და არ კონდეს ვიღაცას ედა სტატისტიკა რომ კაცობრიობის აი ოდითგანვე ესე იყო даже უფრო მეტი იყო ეს მასშტაბი და ციფრი 80% საერთოდ არ მონაწილეობს სოფლიოში მიმდინარე პროცესებში. საერთოდ ანუ არ მონაწილეობს ფიზიკურად. იმინა არ მონაწილეობს. რა ხო ხდები? ისე ცხოვრობენ რომ მათ არც ერთ ქცევას გავლენა არ ქონდეს არანაირ პოლიტიკაზე. არა აქვთ ჩართულობა. ანუ მხოლოდ 20%-ია კაცობრიობისო ჩართულიო იმაში რომ ანუ ალბათ განცდის მომენტიც იმის რომ მე მეხება და მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება იქ ვინ იქნება, იქ ვინ დაждდება, როგორი ეკონომიკა იქნება, როგორი. უბრალოდ შავი გულის ხო, მაგალითად აი ფინეთის ვის რა ხარ აქვია მოქალაქე. ფინეთის მოქალაქეები ბევრად ჩართულები არიან. აქ საუბარი არის უფრო ისეთ ქვეყნებზე, სადაც ხალხი შეგნებულად ზოგან გათიშეს და დააჯერეს, რომ მას არანაირი გავლენა არ ექნება არასდროს საბჭოთა პერიოდის ისიც ხო ეგეთი ფორმალობა იყო არჩევნები მიდიოდი და ხაზავდი ხო რაღაც ერთ პარტიის არსებობს ეგეთი კულტურები დღემდე და ნუ ეკონომიკაც უწყობს ამას ხელს რა ბევრი ხრი ალბათ მსოფლიო ეკონომიკა მე არ ვარ მაგის ექსპერტი მაგრამ ნუ ეგეთი ციფრები წამიკითხავს ასე რომ და ძალიან ტრაგიკულია ხა რომ ვიღაცა 80% 100%-ის კარგად ყოფნისთვის თავისი გაგებით იბრძვის 20% ხო და კაი პოდკასტი გამოგვივიდა ყველაფერზე ვილაპარაკეთ ყველაფერზე ზუსტად ესეთი იყო ჩაფიქრება ესეთი ვარ მე თვითონ ესეთი ვარ ხო აი ყველა პროლოგი ყველაფერზე იმ დღეს რომ დაგირეკე და რომ მეთქი მოდი თქო რომ გითხარი და ლაპარაკი რომ გაგვიკრძელ და ამის მაშინვე ჩავრთე ტელეფონიდან და დავიდგი წინ მეთქი ხალხო დაიწყო პოდკასტი ეგეთი ტიპაჟი ხარ ძალიან რა მე პირადად ძალიან მიყვარხარ და მეც გისურვებ რომ რაც ჩაფიქრებული გაქვს და მეც ვიცი რამდენიმე შენი საინტერესო მიზნები აქ სრულებოდეს თუ ორივე საგვისრულდა ეგ რაღაცები გადაკვეთებით გვექნება და შემოგვიარა ხოლმე აქ ძალიან გვიყვარს ნუმრები თუ აქეთ მოხდები ყოველთვის გვექნება და ნუ ბიზნეს თემებზე რა ვიცი მოდი და თუ რამე შეგვეძლება პროსტა ძალიან დიდ ჩემთვის აი ჩემნაირი აურა მოვაჩინე, იმიტომ რომ მეც ესეთი ვარ, როცა გამიცნობა ხოლმე ადამიანები ხვდებიან, რომ რაღაცა ეს ზედაპირული რაღაცების უკან ძალიან ბევრი ზიღრმისეული აბებით გასდა. აი თქვენთან რომ შემოვიდით, ჩემთვის თქვენ ეს run grow რაც არის, ხო? Facebook-ზე იყო, რა ვიცი, ვიღაცები პაკეტები რაღაც, რომ შემოვიდა
ამ ხელა ორგანიზაცია. ეს ერთიამდენი გვემატება. ეს თქვენია. ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, მით უმეტეს რომ აი ამ ბუღალტერია და ფინანსები ხო ძალიან პრაქტიკული რაღაცნაირი ისეთია, რაღაც ზუსტი მათემატიკა ხო ზუსტი მეცნიერება და ამ ყველაფრის ფონზე აი აქეთ რომ ეს გარემო გაქვთ შექმნილი ხო ეს კიდე ორ მაგად დასაფასებელი მეც რა თქმა უნდა ჩემი კი რაღაც ამბიციებიც გვაქვს ცოტა მარკეტინგში უახლოეს მომავალში რომლებზეც ვილაპარაკებთ მე უკვე ნელა დავდებთ ასე რომ მგონია რომ გამოვადგებით ერთმანეთს და მიხარია რომ კი ძალიან მოხარული ვიქნებით ყველანაირი თანამშრომლობის თუ ბიზნეს იდეები და რაღაცები გიქნათ ჩვენ ერთ და დავასრულებ მოკლედ ეს რო დავწერე ეს ჩემი ბიზნეს გეგმა და რო გავიმარჯვე ფულის მოცემის ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო ის რომ აუცილებლად უნდა გამევლო ტრენინგი როგორ დამეხარჯა ეს ფული რა და მე როგორც ნატეხტარში მაცხოვრებელი ქალი მეწარმე ვალდებული ვიყავ რომ დუშეთში ნატეხტარი უნდა წავსულიყავი ამ ტრენინგებზე დუშეთში ხო და ახლა ახალგაზრდა ვარ და ამ პროექტის ხელმძღვანელს ვეუბნები რომ მეთქი ანუ ისამი მაგდამთავრებული და დუშეთში რო არ მატარვამ იმას არა ბოლო ძალიან სერიოზულად სავალდებულო და რაღაც ავედი რა დუშეთში და შემოვიდა ვიღაცა კაცი ეს ტრენინგი გვაქვს სოფლელ მეწარმეებს და ესეთი პროექტი იყო რა რომ იყო სოფელში რო ცხოვრობ იქ განვითარდი ნუ ჩავყვა ქალაქში ჩვენ მოგცევ ფულს და აი სოფლელი განების ხედვარ შემოდის ეს დუშელი კაცი და დიდი პორტფელი ქონდა და ხო დაგვატრენინგოს ეს ფულები როგორ დავხარჯოთ და რაღაც მეწარმეობაზე გველაპარაკოს და დააგდო პორტფელი მაგიდაზე და მეუბნება ისტორიულ სიტყვებს რომელიც დღემდე მახსოვს და ამით ხელმძღვანელობ მეწარმე უნდა იყოს მოუსვენარი ხო გეცინოთ აჩხავდა დავგებ მეწარმეობა ეგ არის რომ უნდა იყოს არა უნდა არა მეწარმე უნდა იყოს მოუსვენარი და ხო ეგეთი ვარ მეწარმე პური უნდა წვებოდეს მოუსვენარი მისი სლოგანი იყოს მოქალაქეთა კავშირის იყო მოქალაქეთა კავშირის პური უნდა წვებოდეს ჩემი აზრით შედევრია და კიდე იყოს ის პური ხაბაზმა უნდა გამოაცხოს აი ეგ ხარ ტოპი მოეთოფესო და ანუ პური უნდა წვებოდეს ეგ რაღაცა მოქალაქეთა კავშირთან ოკეი მაგრამ აი ცოტა უხერხული იყო მაგადგან რომ პური ხაბაზმა უნდა გამოაცხოს ვის გამო არ წვებოდა პური მე ძალიან დიდი მადლობა. ყველა პირიქით მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის და საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო ისტორიებისთვის. და ძალიან მგონი მოეწონება ხალხს. და ძალიან მომეწონა ეს. მე არასდროს ყოფილვარ პოდკასტ. მე მგონი რომ დიდი დაუშვი. მე დავადებული ხარ პოდკასტისთვის ოღონდ. უნდა იჯდე და ილაპარაკო. ეხლა რომ დამსვა და მომასხმე. ხო, ეხლა რომ გავაკეთებ კულინარიულ ბლოგს პარალელურად ესა დავდგები და ვილაპარაკებ ხოლმე. გაკეთე. მადლობა. თუ გადაღება დაგჭირდა ჩვენ აქ სივრცეც ვქნება. ის ახლა ჯოხი როგორ გეცმომეწონა ძალიან. და ძალიან კარგად ვიგზავნით თავი ძალიან დიდი მადლობა და იმედებს რომ ჩვენი მაყურებელიც ისიამოვნებს. კი, დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელი ისიამოვნებს და თუ ისიამოვნეთ რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩვენი გვერდები და დაელოდეთ სასარგებლო და საინტერესო ინფორმაციებს თან გაგართობთ. ხო იცი სამი ის educate, entertain, evaluate. ჩვენთან იქნება ფასდაკლებებიც, ინფორმაციაც და გართობაც. ანუ ეს სამივე რაც სჭირდება ადამიანს, რომელსაც უჭირავს ხელში ტელეფონი. ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად და დაელოდეთ საინტერესო სტუმრებთან ერთად ვიქნებით კიდე შემდეგ პოდკასტებში. ხო, ბოლო კვირა იწყება გადასახადების და ჩემსავით ბოლომდე, ანუ თუ ვინ მოიყვანეთ მოკლედ. კაი, ეს თქო წეგან თქვით ხო ექსპრეს მომსახურება დავამატეთ. 5 საათამდე თუ მოყავთ. მე აი ზუსტად როგორი ლაივებიც მაქვს ხოლმე ისეთით გამოვიდა შენი პოდკასტი. ახლა გეტყვი რატო? მე რომ დავიწყებ ამბოლას, აბა მეგობრებო, წავედი და მე გამიგზავნა 4 ჯერ ვეშვიდე და კიცუაც ეწოლა. ეხლა მეოთხე დავიწყებაზე კიცას წასვლა. ექსპრეს აი მაგათ დღესო დაგირეკოს ვიღაცამ და გითხრას რომ აი გამიკეთე ტაქსები, ოდის ექნება მზად. ხო, დილას რა. თუ დილით დაგვირეკავს იმავე დღეს, თუ 5 საათის მერე დაგვირეკავს მეორე. შევედოთ მეორე დილას. ეგეთი. ეგ არის ექსპრეს კვირეული, რაც ჩვენ ახლა ჩაუშვით ხვალიდან იწყება ეგ. და ეს აი ძალიან ძვირი ღირს ადგან ექსპრეს მოსახლეობა. არა, ჩვეულებრივი უბრალოდ ჩვენ ხო დიდი მობილიზაცია გვაქვს ბოლო კვირის.
ყველა მუშაობს ხალხით და ასე რომ მე რაც ვნახე ძალიანია აი შენ ორშაბათს უნდა მოხვიდე კიდე ბევრი ხალხი თვითონ ფასები ხო არა ხო შემოვედი ანუ ხამდე ეთიკური არ ვიცი ამაზე საუბარი ჩვენ ხო ესე გაგვზარდა ესე ფულზე ლაპარაკ დიდარი ვერშია სასופრეულის და ესეთი რაღაცები და ფულზე ხომ ვლაპარაკობ ზოგადად ჟღერლის ჭუჭყი და ასე შემდეგ მაგრამ რა ვნახე აი ეს price list-ი ძალიან კიდე განოდ მისაღებია ყველასთვის ალბათ როგორც ქართულ კი საკმაოდ მისაღებია როდესაც ამხელა კომპანია გიმაგრებს თან მე ზურგს და არიან ახლა ინდივიდუალ ყველას მივესალმებით თუმცა ჩვენ კომპანია ვართ და შესაბამისი ხარისხი გვაქვს ასე ამბიცია გვაქვს რომ ხარისხი გვაქვს და ვაწვდით ამას ხალხს მოკლედ გეშიდივალობა კიდე ერთხელ არასდროს არ მოგბეზდება და ანუ უბრალოდ გავჩერდეთ ესე გავჩერდეთ კარგად მეგობრებო მადლობა რომ გიყურეთ